Imediat. Lasciamo qui il tè piante, lo trovo. Nemo che salme vici. Mi ca fa, ti ha son danni lì, avens. Mo qui ne piciamo qui il tè, marmic nops. Proiectis manageri. Proiectis ce sa chepa, albat, metna clevat, hart informire buli, esaris. Orientirebul clevis organize baze profesiul sa gama tabla ce vole bepsi ciprului sa ciro bebis sa IT tehnologie bis mimartul lebit. Și în ramul de nimeni șefe de acum dau pe profesiul sa gama tabla ce vole beptan mat administrație este profesiul masa vole beptan spada spada sa kit hebze ciprului gama tabla bis mimartul lebit. Trebuie de liceu nișe hădrea, ținuneva IT specialiste bis camotoveps, da, IT specialiste bis tanguinda ușalut ca sa ubreba, rom, pirueli piridan gavigot, tavari camotoveps bis esa heprat smat, date se boli bis iar se box, ne bis mi sa itri, ra se heba IT procese bis martvas, IT servise bis martvas, da, IT tehnologie bis camotoveps sogodat. Საგანმანათლებლო სივრცეში ამ შემთხვევაში პროფესიულ საგანმანათლებლო სივრცეში ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო არის თქვენი ჩართულობა, თქვენი დამოკიდებულებები, თქვენი მოსაზრებები, თქვენი შეფასება არსებული სიტუაციის თქვენ დაწესებულებაში და ზოგადად. ეს ძალიან დაგვეხმარება ჩვენ მომავალში რეკომენდაციების შემუშავებისთვის. Dar acum am da, tocmai nici nu e tână monatile ni am să ai to documente, somul să cu ia recomandăție bi, ai de mii martule bi, servicii bi, gaunju bi, servicii cutchit. Amitom, tău na mecne varum. Iacti urat, acti urat, tapixi urat, cu poliția. Ce e nezogadat, nu, acum am da, experte biarien, dar mă duc nici bi da. IT specialiștii, specialiștii camalo băși, mișcare de înțelegere, ucle da, zilean, cremat sa șinarse, șinarse privatiția, narse boli, vitare bișe sahe. Nagram, rura imi argamo, ce sunt mișcare de vania, oelas mosmena, oelas azris gaziare, bagat falistini bada, amidam tot, am șefedreze maximul urat, tava pixirot, tveni. Გამოკიდებულებები, შეხედულებები, არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით. Ეხლა ძალიან როარ გამიგზელდეს ჩემი საუბარი. Მინდა გთხოვოთ, ვინც ეხლა ხან შემოგვიეთ და ასე ვთქვათ, მოგვიანებით და წინა შეხვედრებზე არ გვესწრებოდა, გაგვეცანით, რომელ დაწესებულებას წარმოადგენთ და რო რაღაცა ეს ურთიერთობა იყოს უშუალო და არა რაღაცა ოფიციალური, რომელსაც რაცა არ მოყვება ასე შინაარსობრივი ასე ვთქვათ მოქმედებები. Გვინდა რომ ძალიან უშუალოდ, უბრალოდ, მეგობრულად და კოლეგიალურად ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რომელიც არის ჩვენს დაწესებულებებში. გთხოვთ ნებისმიერ სამხელი ასეთ ან პირდაპირ დაიწყეთ ცურს წარმოგვიდგინა თავის თავს. ბატონო ვაჟა, გისმენთ. Გამარჯობათ, მე ვარ ვაჟა სულხანიშვილი, თელავის კოლეჯი პრესტიჟიდან, ინფორმაციული ტექნოლოგიის მხარდაჭერი სპეციალისტის პედაგოგი, თავის პირველად ჩაგერთეთ. Რა ვიცი, გამოწვევებსაც შეეხება, ჩვენც გვაქვს რაღაც კონკრეტული, რაღაც გარკვეული გამოწვევები და სიამოვნებით მოგისმენთ და ჩვენასაც გვგიზიარებთ. Დიდი მადლობა, ბატონო ვაჟა. Თქვენ კითხვარები მოგივიდოდათ ალბათ, ხო? თუ შეავსეთ, იქ მაინტერესებს. კითხვარები საკმაოდ ბევრი მომდის. აი, ბოლოს 10 კითხვარი მომივიდა და ფიზიკურად ვერ მოახერხე შევსება. Ანუ წინა კითხვარები შევსებული მაქვს. ხო, აი. რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც IT-ს ეხება, ისა თქო, უნდა თქვენს გარდა სხვას არ ეწოდინება და ბუნებრივია თქვენ მოგიწევთ იმ კითხებზე პასუხის დაცემა. Თუმცა არის კითხვარები, რომელიც არის მხოლოდ მასწავლებლებისთვის. Იქ ნახავდით, ხო, განმარტებებიც არის. ნახე, რაღაც გარკვეული კითხვარები შეიძლება. Აქ ნულიში, ბოჭტიკი და სხვა. Ანუ კითხვარები არის და ექნება რომ
Kidev khom ar aris vinme, batono Dima. Mogesalmebit. Dima Sichina va, Zugdidis Shotamesxias Sakhamtsipo Sasavlo Universiteti. Am tsutas megiertebit, rogots, asve vtkvat, rogots masstavlebeli da asve rogots administratsiis tsamomadgeneli da. Minda pirlo rikshi madloba mogaxsenot. Imitoro realurad standardizatsia qoltvis nakleb problemebtan aris dakavshirebuli tu ar chavtulit ai am protsesis ase vtkat daqebistanave ai mtkineul mkhareebs romelsats ekhla gavdivart da qoltvis misasamobelia da me mgonia ro akhlandeli es sakmianoba rasats tken batonias unda ekspertebo kolegebo tken aketebt me mgonia ro zalyan dit shedegs gamoigebs gargobli periodis mere amiton madlobas gixtit da zarmatebs usurveb ai am proekts Urmăsim Madlova, baton Dimat, care e Dogorsk Selis administrator, Dogorsk-ului, Dehats, Hartu, Matasuh. Universitatea Civari se, Cota Patera, Setuhat, Saștato, Slube, Vida, Igegmeba, Ian Vistuis, dar el urad, Ajakra, Temepsat, Ganu Hilaut, Olaperi, Asetuis se, Ormuzati, procentit mai înt, Stanhoderașim, Modizda, Setuhat, Casatuali, Sinebelia, da, Setuhat, Saham Zvanelot, și Izlova, Guexes, Chuens, organizația Sașum Troș. Ეგრეთ თქვენი გამოცდილება ძალიან გამოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თქვენი დაწესებულება როგორც ვიცი მასშტაბურია რამოდენიმე ფილიალს მოიცავს და თქვენი როგორც სასწავლო დაწესებულების გამოცდილება როგორც ციფრული ტექნოლოგიების გამოყენების დროს და ასევე ტექნოლოგიების სხვა ტექნოლოგიების გამოყენების მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ გთხოვთ რომ აქტიურად ჩაერთოთ ჩვენს ხელანდელ ივანოს მადლობა ძალიან დიდი. კიდევ ხომ არ აკვავს ვინმე? ახალი გიორგი ჩაგვერთა, როგორც ხედავ, გიორგი როგორ ახარ? გიორგი ბადაშვილი. მადლობა, გამარჯობა ყველას. არაგუშავს, შვიდაც ნარად. მივესალმები ყველას და მადლობა ამ მოწვევისთვის. კეთილი. Mădlobă, Gheorghe, tu arăvi surs, dro, așa că tu mărdau cargot. Șem dgomat șei zileba, așa că tu. Va. Cioeni dreon de lătrisesc regis mihe de trom gaupet, cioen ucoi arte buli, kitoare bis pasul hevi din gaun dinare, gaus carpe uli. Și dege bis șefa seba, experte bis mier, dreon de prezentație asta, ar mă gud gins. Patonul Levan Glonti, ჩვენი პროექტის ექსპერტი, არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და თქვენთან თხოვნა მექნება, რომ ყურადღებით მიაქციოთ ყურადღება ამ მაჩვენებლებს, რომელსაც წარმოადგენს პატონი ლევანი, რამდენად რეალურია და რამდენად მიესადაგება ეს თქვენს დაწესებულებებსაც. Da, ანუ ეს კი არის განზოგადებული პრეზენტაცია, განზოგადებული შედეგების დაფიქსირება, მაგრამ შეიძლება რაღაც სპეციფიკა იყოს რომელიმე კოლეჯთან მიმართებაში, რომელიც გთხოვთ რომ ჩაინიშნოთ და აფიქსიროთ ან პრეზენტაციის ფლობის პროცესში ან ბოლოს. Თუ არის შესაძლებელი ბატონო ლევან, თუ ხარ. გამარჯობათ, მოგესალმებით კოლეგებო. კარგი ზიარით პრეზენტაციას ახლავე. Levan Bodishi meds ახლა ცოტა დავაგვიანე 5 წუთი და ვერ მოსალმებო ვერ მოასწარეთ, ამიტომ მოგესალმებით ბატონო ვაჟა. ბატონო გიორგის მოესალმები. დიდი ხანია ბატონო ვაჟა სთან არ ქონია კომუნიკაცია და გამიხარდა. ის გამიხარდა ბატონო ვანოსაც და ქედან. რა ვანოც არის ხო პოტურაული თქვენთან? კი, კი, უკვე დაიწყო წელს უკვე ჩვენთან არის. ხო, აა შემოგიერთეთ. Chance, gazele boli panjara. Gerara. Ibatonu, samovita. Salengar. Ok, la 3. Ori kitwaris
კვლევის შედეგები მაქვს მომზადებული საპრეზენტაციოდ. თქვენებართვით დავიწყებ IT სპეციალისტის პროფესიული საჭიროებების და გამოწვევების კვლევიდან. Tabula, ყველას ერთი აქვს, აქ საუბარია პროექტის შესახებ ზოგადად, რომელი ორგანიზაციები აფინანსებენ და ვინ არის განმახორციელებელი, ამაზე იაზონმა ისაუბრა, ბატონმა იაზონმა ისაუბრა და დროს აღარ დავკარგავთ. Აკარი დემოგრაფიული მონაცემები, ვინ მიიღო კონკრეტულად ამ კითხვაში შევსებაში მონაწილეობა, აბოლაში მოთხოვნილი იყო, რომ მონაწილეობა უნდა მიიღო IT სპეციალისტ და შესაბამისად 93%, 91% IT სპეციალისტებმა მიიღეს მონაწილეობა ამ კითხვის შევსებაში. გენდერის კესი, როგორც მოსალოდნელი იყო, ამრობითი კესი აბსოლუტურ უმრავლესობაში ვართ ამ შემთხვევაში. ასაკობრივ ჯგირშიც 28 წელზე უფროსი უმეტესობაში ვართ, უმრავლესობაში ვართ. Პირველი საკითხი რაც ჩვენ დავსვით ამ კითხვაში იყო, გაქვთო არა IT სფეროში განათლების დამადასტურებელი დიპლომი, სერტიფიკატი ან მსგავსი რაიმე დოკუმენტი და უმრავლესობას კითხვაში გამოკითხვაში მონაწილეობს, უმრავლესობაში აქვს დიპლომი IT მიმართულებით ან საერთაშორისო სერტიფიკატი შესაბამის სფეროში, Cisco-ს, Red Hat-ის, Microsoft-ის ან რომელიმე მსგავსი სხვა კომპანიის მიერ გაცემული. საკმაოდ ბევრს ასევე აქვს ლოკალური სერტიფიკატი რომელიმე ქართული კომპანიის მიერ გაცემული. Პირველი პრობლემატური საკითხი, რომელიც გამოიკვეთა ჩვენი კვლევის დროს, არის ის, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებებში, კვლევაში მონაწილე საგანმანათლებლო დაწესებულებების 56%-ში, 29%-ში IT სფეროში დასაქმებული ერთი ადამიანი. რის შედეგადაც 52%-ში შეუძლებელია საჭიროების შემთხვევაში IT სპეციალისტის მოვლეობის სრულად დელეგირება სხვა თანამშრომელს. თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ ამ მასთან დაკავშირებით, კვლევასთან დაკავშირებით, შეგვიძლია შევჩერდეთ და გავაგრძელოთ და ვისაუბროთ განვიხილოთ კონკრეტული საკითხი, ამიტომ ხელი აწიეთ და იაზონი მოგცემთ ჩავთვლის საშუალებას. Შემდეგი საკითხი, რაც დაისვა კვლევაში, იყო გაქვთო არა საბოლოო მომხმარებლებზე, დესკტოპ სისტემებზე ორიენტირებული Windows ოპერაციული სისტემების ადმინისტრირების გამოცდილება, როგორც მოსალოდნელი იყო, მოსალოდნელობასაც აღიქმება აქვს. ამჟამად კაპიტზე არის წარმოადგენელი. Რომელი ხარ? ხარ საუბრობ, უფრო მიკროფონი გათიშოთ. Aha. Განსხვავებული სიტუაცია დესკტოპებზე, საბოლოო მომხმარებლებზე ორიენტირებული Linux ოპერაციული სისტემებთან დაკავშირებით. 21%, ცოტა მეტი, თქვის 22% თვლის, რომ არა აქვს ამ ოპერაციულ სისტემასთან დაკავშირებული კომპეტენციები, 79%, 74% თვლის, რომ შეუძლია დესკტოპზე ორიენტირებული დისტრიბუტივების ინსტალაცია, ასევე 53% თვლის, რომ შეუძლია პერიფერიული მოწყობილობების გამართვა. Linux-თან დაკავშირებით ჩვენი შეხედულება გვაქვს ამ კვლევაში მონაწილე ექსპერტებს და საბოლოო დოკუმენტში ეს, რა თქმა უნდა, იქნება თქვენთან ერთად შეჯერებული და ასახული სარეკომენდაციო დოკუმენტში, როდესაც დავასრულებთ ამ პროექტში პროექტზე ინფორმაციის მოგროვებას და დალაგებას. შემდეგი საკითხი, რაც გამომიკვლიეთ, გაქვთო არა სერვერებზე ორიენტირებული Windows ოპერაციული სისტემების ადმინისტრირების გამოცდილება? 30% პასუხობს უარყოფითად, ხოლო უმრავლესობა 74%-მდე პასუხობს, რომ შეუძლია სერვერებზე ორიენტირებული Windows ოპერაციული სისტემების ინსტალაცია. რაც შეეხება შედარებით უფრო მაღალ კომპეტენციებს, სამწუხაროდ აქ შედარებით ნაკლებმა მონიშნა, რომ აქვს შესაბამისი კომპეტენცია. Ხო, ჩავერთები უკაცრავად. დიახ, გისმენთ.
ეს მომენტი ალბათ ერთ-ერთი საკვანძო მნიშვნელოვანი საკითხი არის. კი, თანხმები. თუ მოხდება რაღაც ახალი სერვისის დამატება მათ შორის დომენის დანერგვა დაწესებულებაში, აქ IT სპეციალისტის გარეშე ეს რა თქმა უნდა ვერ მოხდება და ალბათ აქ იკვეთება ტრენინგების საჭიროება, ხო? კი, აი დომენზე ცალკე ქონდა შეკითხვა კონკრეტულად Windows Active Directory-ის სერვისზე. Da, იქაც გავნახოთ შემდეგ როგორ გვექნება შედეგები, მაგასაც გაგაცნობთ. Serverებზე ორიენტირებულ Linux ოპერაციულ სისტემებთან დაკავშირებითაც განსხვავებული მდგომარეობა გვაქვს, დაახლოებით 70% თვლის, რომ არა აქვს სერვერებზე ორიენტირებული Linux დისტრიბუტივების ადმინისტრირების გამოცდილება, ხოლო 35%-ამდე თვლის, რომ შეუძლია ამ დისტრიბუტივების ინსტალაცია, რა შეიძლება უფრო მაღალ კომპეტენციებს, ახაც შედარებით ნაკლები გვაქვს მონიშნული რო ფლობენ ამ კომპეტენციას ჩვენი კოლეგები. აი ის შეკითხვა, რაც გვაინტერესებდა, ეს არის Windows Active Directory Domain Services ადმინისტრირების გამოცდილება. 48%-ამდე პასუხობს, რომ ასეთი გამოცდილება არა აქვს, ხოლო გამოკითხულთაგან ერთმა ადამიანმა მონიშნა, რომ ჩატარების პერიოდში ეუფლება ამ საკითხს, ხოლო ერთ-ერთი პასუხი მოგვივიდა ასეთი, თუ გვესწრება ჩვენი კოლეგა, ვინც ეს მონიშნა, აი ასეთი ვარიანტი ქონდა მონიშნული NPS. ამზოხაროთ ვერ გავიგე რას უნდა ნიშნავდეს და იქნებ დაგვეხმაროს და ჩაგვერთან იქნებ უბრალოდ შეცდომა. რა შეიძლება აი აზონვარო დაიწყო საუბარი იმაზე ჩვენ თვით რომ საბოლოო ჯამში კოლეჯებში უნდა დაინერგოს სერვერული ინფრასტრუქტურა, მათ შორის მნიშვნელოვანი კომპონენტი შეიძლება იყოს Windows Active Directory-ის დანერგვა, ცენტრალიზებული მართვისთვის, იქ მომხმარებლების მენეჯმენტისთვის, ასევე უფლებებისთვის და მართვის ავტომატიზაციის ზოგიერთი საკითხების მოსაგვარებლად, ამიტომ ჩვენ ვთქვით, რომ მნიშვნელოვანია ამ გამოწვევის დაძლევა, მაგაზე საუბარი გვექნება პრეზენტაციის ბოლოს და ამ გამოწვევის დაძლევის ერთ-ერთ შესაძლო ვარიანტად, რა თქმა უნდა, გვეჩვენება გვესახება შესაბამისი ტრენინგების ჩატარება. კოლაბორაციის პრობლემოვანი სერვისები. ძალიან აქტუალური გახდა პანდემიის დროს, ასევე დისტანციური სწავლების დროს, ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით, რომ ვიცოდეთ რა მდგომარეობა გვაქვს ამ მიმართულებით. საბედნიეროდ ჩვენი კოლეგების უმრავლესობამ, აბსოლუტურ უმრავლესობამ აღნიშნა, რომ აქვს მინიმუმ ერთი მაინც კოლაბორაციის პრობლემოვანი სერვისის ადმინისტრირების გამოცდილება, მათ შორის არის Office 365, Google Workspace ან რომელიმე სხვა მსგავსი სისტემის. შემდეგი საკითხი, ესეც მნიშვნელოვანი პრობლემად გვესახება, 30.4% არ ფლობს მონაცემთა რეზერვების სისტემის დანერგვისა და ადმინისტრირების გამოცდილებას. ხოლო აი 65% 19 თვლის, რომ ფლობს მონაცემთა და რეზერვების დეცენტრალიზებული სისტემების ადმინისტრირების გამოცდილებას, მაგალითად Windows ოპერაციულ სისტემაში ჩაშენებული და რეზერვების შესაძლებლობებს. შედარებით ესეთი Enterprise კლასის და რეზერვების სისტემები, როგორიც მაგალითად Synology-ს ან QNAP-ის პროდუქტები, სამწუხაროდ მხოლოდ ორმა მონიშნა, რომ აქვს ამ პროდუქტების ადმინისტრირების გამოცდილება. ასევე საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი პროდუქტი იქნება ჩვენი აზრით ასეთი პროდუქტის დანერგვა კოლეჯებში IT გამოწვევების დაძლევის მიზნით. ანუ ბოდიში ხვდი კიდევ ერთხელ ჩავერთებ. ეს ასევე გახლავთ, როგორც მოიხსენებათ, სტანდარტის მოთხოვნები, სტანდარტი გვეუბნება ჩვენ, რომ არსებობს დაწესებულებაში ცენტრალიზებული მართვის და რაღაცა ინფორმაციის მონაცემთა საცავი, ესეთი. დღესაც ვიკვლევთ ჩვენ და რასაც ხედავთ,
ფაქტიურად მიზერული პროცენტი არსებობს იმისა, რომ დაცებულებსაც შეიძლება ეს კონდეს მათ სივრცეში, ანუ რაღაცა storage-ი ასე თქვათ, სადაც იქნება ბეკაპირება შესაძლებელი, როგორც რაღაც სხვა მნიშვნელოვანი კრიტიკული ინფორმაციის, რაც აქვს დაცებულებას, ისევე სისტემულად, ანუ Windows-ის ბეკაპები და პროგრამების ბეკაპები, რაც მნიშვნელოვანია ასე. Შემდეგი საკითხი. გვაინტერესებდა აქ თუ არა კოლეჯის IT სპეციალისტებს Enterprise კლასის ქსელური აპარატურის ინსტალაციისა და ადმინისტრირების გამოცდილება, მაგალითად რამდენიმე ვენდორი კონდა ჩამოთვლილი, ეს იყო Cisco, Microtiki, Ubiquiti, Fortinet, Aruba და ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრმა აღნიშნა, რომ შეუძლია ცენტრალიზებულად მართვადი უკაბელო ქსელის ინსტალაცია და ადმინისტრირება. ასევე საკმაოდ მაღალი პროცენტი, რომლებაც მონიშნეს, რომ შეუძლია კომუტატორებისა და მარშრუტიზატორების კონფიგურაცია. ამ მიმართულებით საკმაოდ ისეთი კარგი შედეგები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ აი 34%, თითქმის 34% თვლის, რომ არ აქვს ამისი გამოცდილება, საკმაოდ ბევრი მეორე მხარესაც ყავს, რომელიც თვლის, რომ მისი გამოცდილება აქვს, თუმცა ეს 34%-ის დასაძლევი გამოწვევა ჩვენი აზრით. ესეც უნდა. ასევე ვინც თქვა დადებითად მონიშნე და თქვა ჩათვალა რაღაც კომპეტენცია აქვს და იცის, ეგეც მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ახაც უნდა დავსვათ ჩვენ კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ რასთვლიან, ანუ ბევრი რასთვლის, რომ აქვს უნარი, აი ეს უფრო დეტალური კვლევის საგანია, იმიტომ რომ ახლა ცენტრალური ვთქვათ, ცენტრალიზებული ვთქვათ Wi-Fi ქსელის მართვა, ეს ის როგორ ესმის, ეს ცოტა დასაზუსტებელი არის ალბათ, ხო, დამეთახმებით, იმიტომ რომ თუ თქვათ თლის სპეციალისტი, რომ მხოლოდ ვთქვათ access point-ები და routerები უნდა იდგეს და მისი მართვა შეუძლია, ნუ ეს გასაგებია, რა თქმა უნდა, აქ არ იქნება კითხვის ნიშანი, მაგრამ თუ თქვათ იგარობა სვიჩები ან სხვა მიკროტიკის ან სხვა ტექნოლოგიების მართვაზე არის ლაპარაკი, ალბათ ვფიქრობ, რომ ალბათ საჭირო იქნება ახაც რაღაცა განმავითარებელი ტრენინგები. კი ბატონო, ანუ ჩვენ შედარებით ფართო დავსვით ეს შეკითხვა, მართალია ეზონი, ანუ თუ თქვათ ადამიანმა შეიძლება იცის მიკროტიკის მარშრუტიზატორების კონფიგურაცია, ეს ავტომატურად არნიშნავს, რომ არუბასაც შეძლებს, ან პირიქით თქვათ Ubiquiti-ს თუ იცის, არნიშნავს, რომ მიკროტიკს ან Cisco-საც იგივენაირი წარმატებით მართავს, მაგრამ ეს შეკითხვა იყო ცოტა უფრო ფართო დასმული, ზოგადი სურათის წარმოსაჩენა და შემდეგი კვლევებისთვის, რა თქმა უნდა, საჭირო იქნება დაზუსტება კონკრეტულად რა გვჭირდება და რისი შესაძლებლობები გვაქვს. შემდეგი საკვლევი საკითხი, learning management system-ის დანერგვისა და ადმინისტრირების გამოცდილება გვაინტერესებდა. თუ კონდათ ჩვენს კოლეგებს, მაგალითად ყვანელი კონდა სწავლების მართვის სისტემა Moodle, ასევე არსებობს სხვა სისტემები, Ilias-ი მაგალითად, და სამწუხაროდ ასეთი შედეგი გვაქვს, რომ 78%-ს არ აქვს ასეთი სისტემის დანერგვის გამოცდილება. დაახლოებით 7%-ს აქვს ადმინისტრირების გამოცდილება. უნივერსიტეტებში არის ინტეგრირებული, ხო? როგორ? ალბათ უნივერსიტეტებში მეტილად არის მოდული. უნივერსიტეტებში არის და აი ჩვენთანაც მაგალითად აი Cisco-ს აკადემიებში ვიყენებთ ამას, კოლეჯებშიც. Learn with G-ს იქ ვიყენებთ, მაგათი ადმინისტრირების გამოცდილება ნაკლებად დანერგვის, მაგრამ ნუ რაღაცეების გამოცდილებაც უბრალოდ პარგლებში არის. კი ბატონო, უბრალოდ ერთი აი პროგრამა არის, რაღაც კონკრეტული პროექტი იყო, მაგრამ ამას მასშტაბური ხასიათი არ აქვს. კი ბატონო. უნივერსიტეტებში ან თავისი LMS-ები აქვთ, ან Ilias იყენებენ ხოლმე, იშვიათად Moodle-ს. ჩემი ინფორმაციით. მაგრამ ჩვენთან არიან აი ზუგდიდის უნივერსიტეტიდან წარმომადგენლები და ალბათ გაგვიზიარებენ თავის გამოცდილებას, იქ რას იყენებენ.
შეიძლება ჩაგიფთოთ ორი წუთი ახლა თქვა უნდა პირველ რიგში გამიკვირდა რომ დანერგვის გამოცდილება არც ერთ გამოკითხულს შესაბამისად იმიტომ რომ რადგან ამ კითხვებს ვაუსებდით ესე იგი არ შემივსია ძალიან ფაქტია და ასე ვთქვათ ბუჯის გიხრით ამის გამო მუდმივ შესახებ გეტყვით რომ ესე იგი ჩვენთან და დასრულებულ ბევრ უნივერსიტეტში რეალურად ბაკალავრის მიმართულებით სტუდენტებს მუდთან აბსოლუტურად პირდაპირ შეხება აქვთ რადგან აი ასეთი დიდი პროექტის ფარგლებში შეისყიდეს ასე ვთქვათ საქართველოს უნივერსიტეტებმა ტურნიტინის ასე ვთქვათ პლაგიატის ამომცნობი ასე ვთქვათ ფშხალებში პროგრამა რომელიც პირდაპირ ინტეგრირებულია მუდლის პლატფორმაზე შესაბამისად ამ უნივერსიტეტებს დაახლოებით 10 უნივერსიტეტია სახელმწიფო უნივერსიტეტი და არასახელმწიფო უნივერსიტეტი საქართველოში რომელსაც პირდაპირ კავშირი უნდა ქონდეს წესით მუდლთან თუ შეიძლება პლაგიატის ამოცნობის სისტემაზე რო გითხრათ რამდენიმე სიტყვით ია ეს არის ასე ვთქვათ აბრევიატ ნუ დასახელება Turnitin ანუ ჩაუშვი ხო ნუ ქართულად ასე შეიძლება ითქვას და ეს არის პროგრამა რომელიც Moodle-ში ასე ვთქვათ პლაგინის სახით ინტეგრირდება რა თქმა უნდა თავისთავად შესყიდვაც საჭიროა ლიცენზიების რომელიც ამ თემაზე კიდე ცალკე პრობლემა არის და ასე ვთქვათ უცხოური ასე ვთქვათ ლიცენზიის ღირდვა თავსატეხია ქართული უნივერსიტეტებისთვის ეს ყველა მიცით მითუმეტეს სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის და ესე იგი ლიცენზიების ღირდვის შემდეგ ერთწლიანი ლიცენზიის შემდეგ სტუდენტზე თითო ლიცენზია და შესაბამისად მასაბელზე თითო ლიცენზია ასე ვთქვათ დიდ ბაზაში ასე ვთქვათ ხდება ამ პლაგიატის ასე ვთქვათ შედარება და დეტალური ინფორმაცია სიძლევა პროგრამა თუ რომელიმე ასე ვთქვათ რესურსიდან არის გადმოკოპირებული ან წამოღებული ასე ვთქვათ კონკრეტული მასალა. Ну, შესაბამისად იქ არის რაღაც მექანიზმები, რომლის შედეგადაც შესაძლებელია იქ ციტირება მოხდეს, იქ რაღაც მთელი რიგი თემები და ასე ვთქვათ ძალიან კარგი ხელსაწყოა უნივერსიტეტისთვის და ანუ მაგ სისტემის საშუალებით ხდება ვთქვათ სტუდენტების ნამუშევრების რეფერატების და საკურსოების და მსგავსი რაღაცეების შემოწმება პლაგიატზე ავტომატიზებულად. აბსოლუტურად აუცილებელია და ვალდებულება აქვს უნივერსიტეტს რომ შეამოწმოს ნებისმიერი ნაშრომი რომელიც ოფიციალურად იდება დოკუმენტის სახით. ძალიან საინტერესოა. კარგი, ნუ ეს ჩვენი თემიდან გადახვევა. ანუ თქვენს უნივერსიტეტში დანერგილი გაქვთ მუდლი როგორც გავიგე, ხო? დიახ, ხა ჩვენ გვაქვს როგორც პროფესიული მიმართულებით, ისევე ბაკალავრის მიმართულებით, უბრალოდ რამდენად მუშაობს ეს კიდე მეორე საკითხია პროფესიული მიმართულებით. უბრალოდ ქონდა ამის მცდელობა და დღესაც აი ამ წუთასაც ბაკალავრები, ნუ ყველა ასე ვთქვათ რეკომენდაციების და ამ COVID პანდემიის მიხედვით, ასე ვთქვათ 12 დღიანი დისტანციის დაცვით, დღესაც ბაკალავრის სტუდენტები ლოკალში არსებულ მოდელის სისტემაზე აბარებენ ტესტირებას, ანუ ერთგვარ პლატფორმად გამოიყენეთ მოდელის სისტემა, რომ ტესტირებების მენეჯმენტი გაგვეკეთებინა ონლაინ. კარგი. სახლიდან თუ აქვს დაშვება სასწავლო მასალებზე, ან მოდელში თუ გაქვს ატვირთული სასწავლო მასალები? დიახ, ან მოდელში კონკრეტულად ბაკალავრებს აბსოლუტური დაშვება აქვს, რადგან რეალურად ეს რესურსია, სადაც შეიძლება სახლდანაც ატვირთოს თუნდაც Turnitin-ში პლაგიატის ამოცნობის პროგრამაში, მაგრამ აი ტესტირების პლატფორმა, რომელიც შიდა Excel-ში გვაქვს აწეული, ამაზე დაშვება სახლდან ვერ ექნება, რადგან ჯერჯერობით არ გვაქვს დისტანციურად ჩაბარების ასე ვთქვათ მექანიზმი და ეს მთელი რეგულაციები. მე მაინტერესებდა, ანუ სახლიდან თუ შეუძლია რომ სასწავლო მასალებთან მიიღოს უბრალოდ 100% შეუძლია სახლიდან. შეიძლება ვიკითხო უკაცრავად. ფორმატი საშუალებას ბატონმა დიმა მახსენა რომ პროფესიული მიმართულებით მაინც და მაინც როგორც მიხვდი არ არის მუდლი გაშლილი და ხელშემშლელი ფაქტორი რა არის იმისა რომ პროფესიული პროგრამების კუთხით მუდლში არ ხდება სასწავლო პლატფორმად გამოყენება ძალიან დიდი ასე ვთქვათ სხვადასხვა მიმართულების პრობლემაა პირველ რიგში მე თქვენ გეტყვით რეალურად მე და ჩემი კოლეგები რომლებიც ასე ვთქვათ ა უფრო თავისთავად IT მიმართულებით ვასწავლით, ასე ვთქვათ, რაღაც პერიოდულად ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, რაღაც სატესტოდ გავმართოთ მოდულში ეს ყველაფერი, ანუ რეალურად მთელი მასალა გავაციფროთ და ასე ვთქვათ, უფრო ბჭყალებში დაღეჭილად მივაწოდოთ სტუდენტებს, მაგრამ
თლიანად აი პროფესიული ხო ძალიან დიდი ფართობა სხვადასხვა იმებისგან შედგება მარტო IT მართულება არ არის და ტექნოლოგიებთან ასე ვთქვათ ურთიერთობის ძალიან მაღალი კოეფიციენტის არქონის გამო მასწავლებლებსაც და სტუდენტებსაც ასე თუ ისე უჭირთ აი ყველაფრის გამოყენება. ანუ ძირითადი მაინც პრობლემა არის ის რომ ადამიანებს ასე ვთქვათ ციფრული კომპეტენციების ნაკლებობა აქვთ სამომხმარებლო დონეზეც კი. Dima, ce gătitrebat, gide tu șeiz leva, porota tvorbi, gine, tu scoi strus, dat cu insodnas. Ce gătitrebat, mașin, aset, dima, sa cu anul, când profesiul și problema, dima, scoi da utrom, electronul lisa sau lor resurse, bi arar se bobs, da, masa le blubsa, snag leva, ta, competenție și sa vom siro, ta, usi tu am zadon electronul resurse, bi ho? Ai zusti formulirba ro galaketat, ho, realurat, am შემთხვევაში IT რო გამოვიცხოთ, ზოგადად მასწავლებლებს IT-ს დავანებოთ, თავი, IT გამონაკლისი ამ შემთხვევაში. ზოგადად მასწავლებლებს მე თუ მკითხავთ, ჩემი ასე ვთქვათ, სუბიექტური აზრია, აი თქვენც გააჟღერეთ, რომ თუნდაც IT მიმართულებითაც რომ რაღაც ტრენინგები არის ჩასატარებელი და რაღაც უნდა ამაღლდეს ასე ვთქვათ, ცნობიერება მიმართულებით, უფრო მეტი სამუშაო შეიძლება კი არა და გაცილებით მეტი სამუშაო და ტიტანური სამუშაო უნდა გააწიოს ტრენერმა, სხვა ასე ვთქვათ, მიმართულების პროფესიული მასწავლებლების თუ სტუდენტების ასე ვთქვათ, თვის. იმიტომ რომ რეალურად ძალიან დიდი პრობლემაა, არ ვიცი თქვენთან როგორი ასე ვთქვათ სიტუაციაა კოლეგებო, მაგრამ რასაც ხედავ, ნუ ფაქტი სახეზია, ეს არ აკმინებს არავის, უბრალოდ ადამიანი შეიძლება იყოს თავის საქმეში პროფესიონალი, მაგრამ ამ მიმართულებით ცოტა ასე ვთქვათ თქვენობით იყოს კომპიუტერულ ასე ვთქვათ ციფრულ სამყაროს. მოდი კიდე ჩაგეკითხებით, ეს დაუშვათ რომ შევთავაზოთ, ჩვენ წინა შეხვედრებზე გქონდა ამაზე საუბარი, რომ შევთავაზოთ, დაუშვათ არა IT მიმართულების პროფესიულ მასწავლებლებს ერთიანი პლატფორმა, სადაც მომზადებული იქნება სასწავლო მასალების და შეფასების ინსტრუმენტები. თქვენი აზრით, დაინტერესდებიან თუ არა რომ შეისწავლონ ეს პლატფორმა და დანერგონ თავის საქმიანობაში? Absolutorat gipasuxebt, ese gi pirlod rikshi magalitad moviqvan chvens tsina shekhvedras, rodesats zalyan bevri adamiani asvtkat chveni sva mimartulobis kolega esreboda da man zustad igive shekitkva dasvit, memgoni tu arstebi tken batono Levan da asvtkat 50-50-ze iqo pasoxi, me magalitad ver miveghe pasoxi iseve rogorc datsmogli var tken da zustad mets davmisvams igive shekitkhobi, magram ar vitsi es ris gamoa, ratom aris მზაობა იმისა რომ დაუშვათ რაღაც კომპეტენცია აიმაღლონ რაღაც მიმართულებით, მაინცა და მაინც არ არის. არ ვიცი ეს ასე ვთქვათ რისი ბრალია, ალბათ იმის რომ რაღაც შეიძლება შიშის ფაქტორიც იყოს, ან დაუშვათ რაღაც სხვა პრობლემა იყოს, მაგრამ მზაობა არის 50-50-ზე, ანუ ადამიანი ვერ მიიღებს ზუსტ პასუხს. აქტუალური მზაობა თუ არა აქვს. გავიგე. უღრმესი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. Levan, რაღაც საინტერესო დისკუსია წავიდა Levan Batonov და იქნებ პარალელურად სხვა კოლეგას დაახლოებით იგივე კითხვაზე რა პასუხი ექნებოდა, იქნებ რადიკალურად სხვა მოსაზრება თუ რეალურად მოვისმენ შეამოვნებით. აი, მე ძალიან მაინტერესებს, გახსოვთ ჩვენ შედარებაზე რო ვიღო იგივე დიმას, მეც ველოდი ასეთ იმას, რომ აი პედაგოგებს როცა შევეკითხეთ ტრეინინგის საჭიროებაზე ციფრულ გამოწვევებთან დაკავშირებით, აბსოლუტურად უმრავლესობა თქვა, რომ ან მზად არის, ან თვითონ შეუძლია გადაწყვიტოს ეს საკითხები და როცა IT სპეციალისტებს ვკითხეთ, იქ გამოიკვეთა, რომ აუცილებლად საჭიროა ციფრული ტრეინინგის უნარების ამაღლება და ეხლა ჩვენ რეალური სურათი რო გვინდა გამოვკვეთოთ, მე უფრო რეალისტურად ის მესახება, რასაც ეხა ბატონი დიმა საუბრობდა, რომ პედაგოგებს სამჯერა კუთხით საჭიროება გამაგრება, რომელიც ხელს შეუშლის იმ ჩვენს მიზნებს, როცა ვსაუბრობ ელექტრონული პლატფორმების დანერგვაზე. ხა განმახორციელებელიც და ის ადმინისტრატორი იმ გაგებით, რომ წაუძღეს ხო გჭირდება პროფესიული პედაგოგის თვალს. დიახი, თანხმობთ აბსოლუტურად. აი სხვა კოლეგებს გონი თაბუკას უნდა რაღაც ის სხვა თქმა გავიგე მე გონი ხო? დიახი. გისმენთ? სრულიად გეთანხმებით, უბრალოდ ბევრ პედაგოგს ამის გამოცდილება არ აქვს ელემენტარული და ძალიან უჭირს პირველად ასეთ რაღაცებთან ურთიერთობა. აი ჩვენ ზუმით დავიწყეთ დისტანციურად პირველად და ნუ ძალიან გაუჭირდა ტრენინგი ჩავატარეთ ყველა მასწავლებელს, აუხსენით საერთო, აი ყველა დეტალური ინსტრუქცია გაუგზავნეთ, მაგრამ აზრი არ ქონდა, სანამ სათითაოდ ყველას არ გააკეთებინებ
საერთოდ არ დაინახავ როგორ აკეთებს ყველა, მანამდე პრობლემა იყო. გიორგი, რომელი კოლეჯის თანამშრომელი ვზანდებით? ეს არის კოლეჯი ბლექსი ბათუმი. ბლექსი ბათუმი. გასაგები. მაგრამ აქ მხოლოდ გამოეხმაურები გიორგის, რომ ზუმი არის უბრალოდ დისტანციური ჩართვის საშუალება, ხო ეს არ არის, ანუ ზუმი თქვენ მასალებს ვერ მიასწრებთ, უკავშირი არ აქვთ, აქტივობას ვერაფასებთ. ჯგუფებს ვერ შეგვიძლია. ზუმი კოლაბორაცია ნაკლებადაა გეთანხმებით, კი? კოლაბორაცია ფაქტიურად არ ხდება, იქ არის ონლაინ ჩართვის ინსტრუმენტი, უთხარი, გაიგო, არ გაიგო, ანუ ის გამინდოდა რომ ზუმი მეათედი ალბათ ხო მაგის ილომი ასეთიც იყოს და ის გაუჭირდათ და შესაბამისად ეს ბევრად უფრო პრობლემური იქნება. პრობლემური რა, ნუ გადასალახი იქნება, მაგრამ ისათვის შესაძლებელია დაიწყოს. ეს პანდემია დამთავრდება თუ არ დამთავრდება, ეს ელექტრონული პლატფორმაზე თუ მოხდება მასალების განთავსება, მე ეს მაინც წაადგება კოლეჯებს. კი, რა თქმა უნდა. წაგაცანდეს, მოწესრიგებულად იქნება პრეზენტაციები, დავალებები, თქვათ საილუსტრაციო მასალები და ნებისმიერი ის მულტიმედიური საშუალება, რაც თქვა სტუდენტს უადგილებს თქვა მასალის ახლოს. ანუ ცოტა იმისკენ თუ გავიხედავთ კიდე არც ისე შორეული მომავლისკენ, ეს იქნება გადადგმული ნაბიჯი დისტანციური და არადისტანციური სწავლებისგან რესურსების უფრო ეფექტურად გამოყენება, ეფექტურად გამოყენება იქნება შესაძლებელი. ჩემს კოლეჯში მაგალითად მე სადაც მუშაობ, ამ ცოტას აქტუალურია აუდიტორიების პრობლემაც. თუ თქვათ ჩვენ შევძლებთ იმისაშო იქნება იმის შესაძლებლობა რომ პროგრამების რაღაცა ნაწილი ანუ ყველა პროგრამა რომ ელექტრონულად არსებობდეს ჩვენ მივცემ სტუდენტს იმის შესაძლებლობას რომ თუ თქვათ ლექტორის კოუჩინგი არ იქნება საჭირო დამოუკიდებლადაც შეძლოს რაღაცა საკითხებში სწავლა იქ აუდიტორიაში მოუსვლელად. ისინი ბატონო დიმა თქვენ გსურდათ რაღაცის? დიახ, აბსოლუტურად. ბატონო ლადოს და ბატონო ლევანს აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ეს ხელს არ უშლის და პანდემია რო არც ყოფილიყო, იდეაში ეს აუცილებლად გასაკეთებელი საქმე იყო, ანუ 100%-ით, იმიტომ რომ რეალურად მაინც რჩება სამომავლოდ საქმეც, რაც ასე ვთქვათ, განმახორციელებლად ძალიან ნაკლები აქვს, იმიტომ რომ რაღაც ნაწილი ისედაც დაარქივებულია და მენეჯმენტისთვის არის იდეალური და საერთო ჯამში ეს რომ ნებისმიერ მასალებს ჩვენ თუნდაც არ IT მასალებს რო ვანახოთ, ყველასთვის იქნება მოსაწონი, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება და რეალურად უკვე სამუშაოზე მიდგება საქმე, აქ უკვე აბსოლუტური კრახია. პირდაპირ მიშლობით არც ვაზვიადებ, არც მეშინი ამ სიტყვის გამოყენების, რომ პირდაპირ მიშლობით არის სრული კრახი, იმიტომ რომ არ არსებობს ამდაგვარი, ასე ვთქვათ, გამოცდილება, რომ ერთბაშად გადავიდნენ აი მსგავს კოლაბორაციაზე. მადლობა. კარგი. იმედია, სწორედ ხურად საღები რა, აი ჩვენ ხო გვინდა რომ რაღაცა რეკომენდაციისთვის კი არა, ფაქტიურად ხორჩესხმა მოხდეს და განხორციელდეს და ერთ-ერთი ჩვენი და ჩემი და კოლეგების სულისკვეთება ხო არის, რომ აი ამ სწავლების ეფექტურობისთვის ელექტრონული სწავლის პლატფორმების და ელექტრონული კურსების დაგეგმა და აქ ადმინისტრაციისგან, იგივე პედაგოგისგან რო არ წამოვიდეს იმისეც ემოცია, რომ გჭირდება, გამოვიყენებ და რეალურად ეგრევე თუ არ ჩაეშვა იმაში, ეს რა ვიცი, რაი ძალიან პრობლემური საკითხია. მით უმეტეს დიმა გვაჩვენებს ახლა რომ მუდლი არის შესაძლებლობა და აი როდესაც უშუალოდ პროფესიულ პედაგოგებს თავაზობენ ჩვენი IT სპეციალისტები ამ პლატფორმების და ამ ტექნოლოგიების გამოყენებას, იმიდან რომ იქიდან არ მოდის მეტი მუხტი, ეს რეალურად არ ხორციელდება, ხო, ამ სიკეთის გამოყენება და ისიც რაღაც იგი გამანდ ალბათ ინფორმაციის ნაკლებობასთან მივდივართ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა IT სპეციალისტებმა ვინც ახლა Cisco-ს პლატფორმას ვიყენებთ, ხო, ან Moodle-ს, უფრო Cisco-ს, იქ უფრო კარგად და ნათლად გვაქვს წარმოდგენილი როგორ შეიძლება დისტანციურად ასწავლო მზა, თქვათ, პროდუქტებით, მზა ლაბორატორიულებით, მზა შეფასების ინსტრუმენტებით და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ჩვენ სხვა სპეციალობის მასწავლებლებს თუ არ გავაგებინეთ, მათ ვერ ექნებათ წარმოდგენა და პასუხიც არ იქნება, თქვათ, რეალისტური, რომ უნდათ თუ არ უნდათ ამ პლატფორმის გამოყენება. ჯერ რაზეა საუბარი, ეს ხომ არიციან წინასწარ, ხო? ანუ კონკრეტულად რაზეა საუბარი? ჩვენ ალბათ საპრეზენტაციო თუნდა ვაჩვენოთ, თქვათ, მაგალითი, როგორ ისწავლება, თქვათ, პროგრამა IT Essential-ი, ხო? ესეთ როგორ ისწავლება, როგორ დევს გამზადებული პრეზენტაციები, როგორ დევს ლაბორატორიულები გამზადებული,
რომ მასწავლებელს გაკვეთილზე შესვლისას უკვე მზადა აქვს პრეზენტაცია, არ უწევს გაკვეთილისთვის მომზადება და ასე შემდეგ, ილუსტრაციები და სურათები და სხვა ტექსტური მასალა თუ ვიდეო მასალა უკვე გამზადებულია. Ai es tu da chemia azit ekha ravits ekha randomats ikneba es efektori arvitsi es prezentatsiis sakhit rom vachvenot anu erti rogor khortsieldeba erti programa aseti formit rom vachvenot sva partospektris sva sva dargis masstavlebs albat mere mere migebuli pasukhi ikneba upro realuri vidre akhla gvaqs chven matgan randomat undat tu ar undat am platformis gamoqeneba ia kitakhvevi azon absolutorat Unda vachvenot sva sva mimartulebis profesionul masalebles, ai rogor rogor kargad ari dalagebuli Cisco sasavlo garemoshi, sasavlo masalebis mizodebis chesazdeblobebi. Kho ak sheileba kide daisvas kitva ro ekha IT specialistebi arian ziritadat da pigdapir kavshiria tu amavdroulat profesiuli pedagogis sakmianobas arecevi kolechshi tko magram ai mere vimjelot kide baton levani ro daamtavrebs tavis prezentatsias im kutkhit ra unda ikos IT specialistis samushao aghtsedilobebi da matshoris ert-erti me tsarmomidgenia ხარდაჭერა მათ შორის პროფესიული პედაგოგების და საგანმანათლებლო სფეროსი ამ IT ინფრასტრუქტურის მიწოდებისა და ზოგადად წარმოების კუთხით და ეს გაწერილი უნდა იყოს რეგულაციებში ადმინისტრაციის არის თუ არა ეს ამ რაღაც დაფიქსირებული ეხა ფორმალურად თუ არაფორმალურად ამ წუთასაც მიმდინარეობს ეს ხარდაჭერა ესეც საინტერესო იქნებოდა უბრალოდ ძალიან რო არ ავცდეთ Albat mere de gavmartot diskusia am temebze, ubralot mets ma interesebs da albat saintereso zogadat IT specialistebis chartuloba svadasva mimartulebit. Madloba. Kiki standartizatsiis sakitqi chven chasmuli gvaq, rogor ziritadi samsjelo tema da amaze visaubrot autsirebot. Kark. Odi gavagzelebt mashin temas prezentatsias. შემდეგი საკულების საკითხი, რაც გქონდა გამოგვეთილი ჩვენს კითხვარებში, იყო მონიტორინგის ცენტრალიზებული სისტემების დანერგვისა და გამოყენების გამოცდილება, მაგალითად როგორც არის SABIX-ი, NAGIOS-ი და მსგავსი სისტემები. კვლევის შედეგებიდან ჩანს, რომ 95 თითქმის 96%-ში, 96% შემთხვევაში მსგავსი გამოცდილება ჩვენს კოლეგებს არ აქვს. შესაბამისად, კოლეჯებში უნდა ვივარაუდოთ, რომ ცენტრალიზებული მონიტორინგის სისტემებიც არ არის დანერგილი. შემდეგი საკითხი, აი აქ ჩამოთვლილია IT სპეციალისტების მიერ კოლეჯში შესრულებული აქტივობები. Და იქ ბოლოში პრეზენტაციის ბოლოში გამოკვეთილი მაქვს რამდენიმე ამათგან, რომელიც ჩემი აზრით არ შედის IT სპეციალისტის პროფესიული საქმიანობის აღწერაში, მაგრამ კოლეჯში მაინც უწევს ხოლმე ამ საქმიანობის შესრულება, მაგალითად ტურნიკეტის პროგრამული სისტემის მართვის ხარდაჭერა, ან დაუშვათ ვიდეო მონიტორინგის სისტემის რამის ხარდაჭერა, ჩემი აზრით არ შედის IT სპეციალისტის საქმიანობაში. ჩავერთები მე თქვენის ნებართვით. ეს ერთ-ერთი თქვათ ყველაზე მტკივნეული საკითხია ალბათ ყველა IT სპეციალისტისთვის, რომ ანუ ეს ჩვენ რაღაც მემკვიდრეობით თუ ინერციით მოგდევს, რომ რახან ჩვენ გქვია IT სპეციალისტი, ესე იგი კომპიუტერთან დაკავშირებული ყველა საკითხი უნდა ვიცოდეთ და ყველა საკითხს უნდა უპასუხოთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. შესაძლებელია იცოდნენ, მაგრამ ოღონდ თუ ეხება მისამსახურებრივ სფეროს, მაგაშია საკმეთოდ შესაძლებელი შეიძლება IT სფეროს გარდა კიდეს კულინარიას იცოდეს ადამიანო, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ IT-ს კულინარიაში დაავალონ რაღაცა, ხო? აი პრაქტიკა აჩვენებს, რომ მუდმივად ემატება სერვისები, მუდმივად რაღაც ახალი სიახლეები ინერგება და მუდმივად ემატება საქმე IT სპეციალისტს. თქვათ, ზოგიერთ კოლეჯში არის ესეთი სურათი, რომ თქვათ, ბევგვერდის ადმინისტრირებაც უწევს ინფორმაციას, Facebook-ის ადმინისტრირება და ასე შემდეგ. ზოგ კოლეჯში არის სურათი, რომ თქვათ, Office 365-ის მოხმარებლებს თუ თელ სისტემას მართავს და აი აგერ თქვენ რასაც წანეთ იაზონა 13-მა კოლეგამ მონიშნა, რომ კოლეჯის ვებგვერდისა და სოციალური ქსელების ადმინისტრირება უწევს მაგალითად სიახლეების განთავსებას. 13 უპასუხებს, ეხლა ძალიან დიდი ციფრია, ხო? კი, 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 თანხმობ.
Oda, ai acțiune albat magvitevs. Da, albat cani azit. Mișalovania, randenat story ikneba samușau, actorii lobby, s-a zis, irtiani, sistemii șekna, irtiani, headvis șekna, standardi șekna, IT specialisti, si se vor recorda să vă scot masa ulebli standardi. Ce zălen cargat vici te hak bevri telebia, nacnobi sahebia, ricarturi, da, bevma zălen cargat vicis, colegii și de structura, da, rugur mușaus, da, spasa kithebi, matchoris, irtiani, sakonzo, nișnolovani, sakit hiaris. Standardii sa kithi, anu ertierti standardi aris, uko e autorizatii standard skolis hop, romeli ceheba, ușualot IT mimartule bas, estina autorizatii standard epsi, ariko esi calke gamo copili, ahal autorizatii standard, ci mehute standardi faktivrat, es aris, mholod IT mimartule bis, anu IT procese bis, IT service bis, martva, anu masan dakav shirebuli sa kithi. Și să vă amintesc, IT specialist, adresul armoiei, hove, boda, sertul standard, e bisodna, da, masu, hove, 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 ai vise aici trebuie, ho? Colazevrevat, IT specialist aici trebuie. Și să vă amintesc, IT specialist gauchin da, ahali pasohis gebloba, ahali modchovnaru, man unda icode, sucui autorizatii standardi, modchovne bi detaurat, rasit valisine. Sta, amis, ce să vă amintesc, ce îmi dec da, ehmoros, da, se buleba, sam standardi, da, cum copile bași. Și să vă amintesc, anu, dga, sakit hiro, IT specialist ma. Unda icodes auzilebat standard, hoasea. Da, am modimivat roemat eba, es funcția movaleobebi, da, pasohism geblobebi modimivat roemat eba, da, și se bamis proporții tu, slebiska modloba și arhteba, rogurți se si, helpa se bismat eba, es se tertim nișolovani sa quantu sa kithia, o, albo tam i-a făcut. Ie, ie, kita, mă uit, helpa se bzeda, ne zgaurevazet, coaxcuen. Კლევები, კლევის რაღაცა ნაწილი მაგვიმართულა, ვითაც იყო მიმართული და მაგაზეც არის აა ეს კონორმა თქვა ჩვენ რომ აი საკითხი ჩვენ გამოგვეკლია დეტალურად რამდენად ადეკვატური არის ის ანაზღაურები რასაც იღებენ IT სპეციალისტები კოლეჯებში შესრულებული სამუშაოების მიხედვით იმიტომ რომ აქ არის მნიშვნელოვანი რისკები ანუ შეიძლება დღეს ახვა არ დგას ეს საკითხი მაგრამ tu mudmivat gadineba mohta, ასე ვთქვათ, IT specialistebis da anu upe kvalifitsiouris gamotstilis, romelsats mravali treningi aks gavlili, upe icis sastalo protsesi, es ganatlebis sistemis rat saqiroebebi, motkhovnebi gamotsoebi da dakargav am kadrs es dargistvis da dadsebulebistvis didi danakargi ikneba da zogadat sistema. Amiton es aris rog ამიტომ აქაც მინდა თქვენი ჩართულობა რომ თქვენ შეაფასოთ რამდენად ადეკვატური არის ის ანაზღაურება საბაზრო ფასთან მიმართებაში ანუ ბაზარში რა ფასიც არის ზოგადად ხო კერძო სტრუქტურებში თუ სხვა დაწესებულებებში IT სპეციალისტების ანაზღაურება შესაბამისი სამუშაო აღწერილობის მიხედვით და რამდენად არის ეს შესაბამისი აქ კოლეჯებში ხო ისეც რომ დავაფიქსიროთ თქვენ მარტო ჩემი დაფიქსირება არ არის საკმარისი ჩემი პოზიციის. Ei bătăm. Chiar sunt colegi pe care mi-s. Dima s-a pus chiar iată unul de la vechi, cel sări, dar ce tu mai mi-s tu masul să vedi tu ora, așa încă de vreo. Mă mi-ndo de la vechi să mete coro. Da, tu ești cel cu atât Levan Maromanu, ac cu atât turne că te-ai bici sistemi spărdăcii rarari, ai tii specialiști să cumio. De video camere bici. Nu e zahar, când arare zusti, ce mi s-a zis, nu știu, le-a dat eu zbara, când webis administrează, și lasă și în gulis cum te-ai zis, când iar is harem ai gost, am stat de tu haus college. Da, tanes, sakmia nu bara, am de dat hșiria, imazia, da, mugete buli, albat, homes, da, mi-a nebis colat, spunem, am de dat hșiria, tu ce-mi spui, am turnicet, tam, imar teba și șeheba, saitan, am de nisi, a hrist, da, deba, ucem, spui, miraj, iert, hel, tu ucem, magazin specialist cu era Ivan, mașina a crescut colegii.
თუ დინამიურია და ყოველდღე რაღაცას დებს და სუპერ აქტიულია Facebook-ში, საიტზე, რაღაცაზე, მაშინ რა თქმა უნდა ვერ შეითავსებს, ხო? ანუ ვერ შევთანხმდებით ლატო ჩვენ მაგ საკითხს. Ara, ara, მე არ იძახი რომ შენ არ ხარ მართალი, მაგრამ რაღაცა მომენტში კოლეჯის ძულებულია ეს გადაწყვეტილება მიიღოს. აა, კი, მიკეთახმებით. უყურე საქმე რა შეიძლება და ანუ თუ თქვათ IT სპეციალისტს ივალება რაღაცის გაკეთება, მათ შორის იმ ტურნიკეტის სისტემის ზედამხედველობა, თუნდაც ან მაგალითად გამართულად მუშაობის უზრუნველყოფა, თქვა პროგრამული განახლებები თუ ან დაუშვათ რაღაცა ჭირდება. მე ისე აუთსორსინგზე რა ვთქვა, ანელი ხოლმე კოლეჯებს თქვა ასე. არაა სპეციალისტი რომელიც აუთსორსი ცოტა რთულად უღურებენ ჩვენი კოლეჯები, მაგრამ იმას ვამბობ რომ ესე იგი შრომის ხელშეკრულებაში უნდა წეროს რომ IT ისიც უნდა იცოდეს და დაუშვა თუ არ მიწერია მე თუ IT ვარ და არ მიწერია რომ ტურნიკეტსაც უნდა მივხედო, მაშინ არ უნდა მივხედო. აგი ამოსავალი წერტილი თუ ისახედია, კი ბატონო, თუ ჩვენ შევთანხმდებით რომ ამასაც უნდა მივხედო, არანაირ პრობლემას ვერ ხედავ მაგაში, მაგრამ აი შეუთანხმებლად თან იმითი, თან რაღაცით რომ უწევს გაკეთება და უშენ მისი სამსახურებრივი მოვალეობების გარეთ, აი ესაა პრობლემა. ეს პრობლემა. ჩაერთეთ, ანუ ხელი საწევო, მე მგონი რა არ ვარ წევრი და ისედაც ვქოთ გასაგებია ის სურს. ლევან, ნახეთ რა ხდება. მე ჩემ საკითხი ჩემ გამოცდილებაზე, პირადად მიწერია ჩემს მოვალეობებში, რომ გამართულად უნდა მუშაობდეს კამერები. აჰა. იმიტომ რომ როგორც ბატონმა ლადო თქვა, ხა შეიძლება ორ თვეში ერთხელ რაღაცა თქვა კონფიგურაცია განახლება მოგიწიოს. მეტი არაფერი. წარმოიდგინე ახლა რომ ვიღაცა აიყვანეს თქვა თანამშრომელი, რომელსაც მართლა არ ექნება საქმე არაფერი, უბრალოდ 1000 ერთხელ რაღაც უნდა გააკეთოს და შენ ამდოს რომ მთელი დღე მუშაობ, ცოტა არ იყოს იგრუზები, ხო, რომ ის არაფერს არ აკეთებს, ხელფას იღებს და მე მთელი დღე მუშაობ და კითხავთ თავის, მაგრამ აგორე თქვენს ხელშეკრულებაში ხო არის ჩადებული რომ უნდა მეკვარ ყურეო? აი მაგალითად რო შენიშნავ რომ ვქოთ ცენტრალიზებული მართვა თუ გაქვს რომ ინჩესტერზე მოვიდა რომ smart-ში რაღაცა შეცდომები დაფიქსირდა, ხო? იმას ხომ იგნორირებას არ გაუგეთებ, მიიხვალ შეცვლი და გააგრძელებ მუშაობას, ხო ასეა? კი ბატონო, მაგრამ ეს იმდენად ისეთ საქმეებია, რომ პრიორიტეტები შენ თვითონ გადაწყვიტო ახლა რომ რა უფრო საჭირო არის, ხო? მაგალითად ახლა აი ძალიან მარტივს გეტყვი რა. ლიფტი ხო, რაშუაში IT და ლიფტი, მაგრამ ელემენტარულია რომ როცა გაჭედავს ლიფტის თქვა თავისი კომპიუტერი, რესტარტს გაუკეთებ და ვსიო და ნუ არ დაელოდები 2-3 დღე როდის მოვა ლიფტი ორი. ძალიან მარტივი თემა არის. კი, გასაგებია, მესმის, ანუ ჩვენ საბოლოო ჯამში ერთმანეთთან წინააღმდეგობაში არ მოვდივართ, უბრალოდ ჩემი პოზიცია ის არის, რომ ყველანაირი შრომითი ვალდებულება, რაც ევალება თანამშრომელს, ის უნდა იყოს დაფიქსირებული მის ხელშეკრულებაში, უნდა იყოს IT-სთვის ცნობილი რა დაევალება მას და ამას უნდა იყოს თანახმა და უნდა იღებდეს შესაბამის ანაზღაურებას. ამ ესაა ჩემი პოზიცია. გეთახმები სრულად. გეთახმები 100%-იანია. და რა შეიძლება რომ უნდა იყოს, უნდა შესაძლებელია იყოს ოღონდ შეთანხმებით და შესაბამისი ანაზღაურებით. ტექნოლოგიების ეს ჩაერთეთ. კი ბატონო, მე შეთანხმებით იგივეს, მაგრამ ეს უფლება მოვალეობების სადაც წერია, ხო? ანუ ამაში პრობლემას ვერ ხედავ, იმიტომ რომ არ ქონდა ტურნიკეტი, არ ეწერა და როგორც გაჩნდა ტურნიკეტი, უფლებებით შეიცვალა, ის მოვალეობებით შეიცვალა იმ შინაგანაწესში და იმაში და კამერები დაგვემატა, იქაც დაიმატა. ანაზღაურება თუ დაგემატა, გიორგი? რო დაიმატა, სერვისი დაიმატა ანაზღაურება, თქვათ. ანაზღაურებას არ ამატებს. ხო, რომ დარმა დაიმატა. ხო. ეს გვინდა ჩვენ რომ დავაფიქსიროთ ეს მომენტი. ანუ უნდა ემატებოდეს სერვისის დამატებასთან ერთად, სამუშაოს გაზრდასთან ერთად, ხელფასი თუ არ უნდა იზრდებოდეს რა მარტივად. კარგი. თორე რაღაცას ვიღაც ასრულებს მეც ან ნაკლებს, ამაზე არ არის საუბარი, ხო? მაშინ რახან ამ საკითხს დიახ. რახან ამ საკითხს შევეხეთ, ანუ რამდენი გვაქვს ხელფასი, ესეც საინტერესოა, ესე აი მაგალითად ბათუმში კოლეჯი ფლექსის მე მაქვს ხელზე 1000 ლარი. აი თქვენისკენ როგორ არის ამხრივ საქმე? ჩვენ გვაქვს საშუალო მონაცემები სადღაც 765 ლარი მთელი მონაწილე კოლეჯების საშუალო არითმეტიკულით. აა საშუალო?
Ო, საშუალო არითმეტიკული 765. ზოგის არის 125 ლარი და ნიწყება და 2000 ლარია ზედა ზღვარი. მეტი დეტალებს ამ ჯყაროთ. საბაზრო ფასს თქვათ რა არის, თქვათ კერძო კომპანიებში იგივე შესრულებული სამუშაოს მიხედვით ანაზღაურება ალბათ უხეშად რომ თქვა, ალბათ სამჯერ ნაკლები არის იმასთან შედარებით. ფიქრობ სვანეთი ლიდერობს ამ შემთხვევაში რაც მესმის. შესაძლებელია. თქვენ ასვარეთ ამ არა იმას. შენ ალბათ იქ მაღალი რაღაცა ზონის სტატუსი სარგებლობდა რაღაც ეხსნება ისინი თქვათ დაბეგურა თუ როგორ არის უბრალოდ. Ara 35% გვემატება მაღალმთიანობის და მაღალმთიანობის სტატუსი მაქვს მეც. ახან ერთ წელზე მეტი აქვს თვა. ანუ 35% გემატება და საშემოსავლო გაგდებოთ, ხო? Ara საშემოსავლო მაინც გვეჭრება. მაინც გვეჭრება. Ну, გამოდის რომ 15% მეტი ხელფასი გაქვთ. კი. ერთი ესეთი კოლეჯი ხო? 35% თუ გაცხადეთ ხო? აი მაგალითად კოლეჯებში არ იყო იყო ერთი სპეციალისტი, შესყიდვების სპეციალისტი ერქვა თუ მატერიალურ რესურსის მენეჯერი, დაემატა ახალი სპეციალისტი, ანუ ახალი შტატი გაჩნდა და შესაბამისად გაორმაგდა ხარჯი სახელმწიფოს მხრიდან. ანალოგიურად თუ ადრე იყო თქვა ერთი ბუღალტერი, დაემატა მეორე, დაემატა მესამე და შესაბამისად გასამაგდა ეს ხარჯი და ასევე სხვა მიმართულებითაც იგივე ხარისხში თუ ერთი ადამიანი მუშაობდა ხარისხში საქმე რომ გაიზარდა თქვათ სამუშაო თქვათ რომ გაიზარდა სამუშაო შესაბამისად დაემატა კადრი ასევე არის თქვათ პროფორენტაციის თუ სხვა ასე თქვათ სფეროების მიმართულებით თუმცა ეს არ განხორციელებულა არც ერთ შემთხვევაში მე ხა აქ ჩვენი კლევიდან გამომდინარე ვამბობ არ განხორციელებულა IT მიმართულებით და თან ვიცით ყველა თაფხდებით იმაზე რომ კოლეჯის განვითარებასთან ერთად ავტომატურად იზრდება IT სპეციალისტის სამუშაო და მისი შესრულებული სამუშაო ხო ყველაზე მეტად თუ ვინმე იზრდება შესრულებული სამუშაოს მოცულობა ეს იქნება IT სპეციალისტი ხო და ანუ ეს რაღაცნაირად უნდა იყოს კორელაციაში ხო ანუ სხვა სფეროში თუ არის რაღაც გარკვეული დაფინანსება და წამოვიდა სამინისტროდან ამ მიმართულებით რატომ არ არის? იმიტომ ხომ არ არის რომ ჩვენ არ ვითხოვთ. ანუ იმიტომ ხომ არ არის რომ საჭიროება არ არის, ან რატომ ხდება ეს ასე? აი ეს რომ თქვა გავაანალიზოთ თქვენი აზრი იქნება საინტერესო. კარგი. ო ზოგადი პრინციპია ხა მეგონი წყალებში ხა ვირის პრინციპი თუ რაღაც ქვია ნუ ესე ყველა მოგეფერება კაი ბიჭი ხარ დაგადებს მეტყვის გაიტან კიდე დაგადებს ეს ის სანამდე არ დაიჩოკებ რა ой да თქვათ თან არის ისეთი საკითხები კიდე ან რომელიც არ არის სამუშაოს აღწერილობაში უწევს აი სპეციალისტს იქ შესულება ხო იქ ვიღაცა გორბში ვერ ჩაწერა თქვა ტექსტი ვის მეკითხავს IT სპეციალისტს ინტერნეტში მაილზე ვერ მიიღო წერილი ან ვერ გააგზავნა იმიტომ რომ დიდი მოცულობის იყო რაღაცა ანუ user-ის თემა არის მაგრამ ეს მაინც ეხება IT-ს და ეს არსად არ ჩანს არსად არ ფიქსირდება ეს შესრულებული სამუშაო ხო ზოგადად ან თქვა კონსულტაციებია ვიღაცა თქვა წერს Facebook-ზე მუდმივად დღის განმავლობაში ღამის განმავლობაში გიდეკავს კონსულტაციებს ხოს თუ ასე შემდეგ ხო თქვენს გაქვთ იგივე ცხოვრების წესი არ ვიცი ახლა მარტო აი თქვენს ეკრანზე ახლა ჩანს ჩვენი ხელფასის გრაფიკი აინტერესებდა ჩვენს კოლეგებს ანუ იწყება აგერ 125 ლარიდან და აი ზედა ზღვარი გვაქვს აგერ 2000 ლარი სადღაც 750 760 ლარი არის საშუალო ხელფასი და ახლა
Poate era, și de aseară $100, ხო? Ხო, $100 ხელფასი რა არის, რა ვიცი. $100 დღეში. Ბალაკი არის სუფთა IT სპეციალისტის განხრით მიღებული ხელფასი და არა პლუს პედაგოგიური განხრით, ხო? კი. კი, IT-ს, კი ბატონო, კონკრეტულად IT-ს ხელფასი. შეიძლება ზოგიერთ შეავსო რომ მეგონა რომ ჯამში ამდენს იღებს. Კითხვაში ეწერა რომ IT სპეციალისტის ან ქსელის ადმინისტრატორის ხელფასი რამდენიაო და არა თქვა პედაგოგიური საქმიანობისთვის. სწორად გავიგეთ ისა, თქვა თაბუკა არის და შენ ჯამურად აიღებ თქვა ჩენი ხელფასი თუ ცალკეულად ამ სტატისტიკას? აი ეხა უკვე ვაპირებდი ჩართვას, იმიტომ რომ მე ეთხობა ძალიან ისე ზერელეთ წავიკითხე კითხვა და კარგად ვერ გავიგე და მოკლედ მე შევავსე როგორც პედაგოგის მე, იმიტომ რომ მე IT სპეციალისტი არ ვარ კოლეჯში. IT სპეციალისტი არის ხერგიანი, ხო? არა, ხერგიანი ფაბლაბის მენეჯერია, სპეციალისტი ვახონავერიანია. თუმცა IT სპეციალისტის როლს ვირგებ მე კოლეჯში, არაფორმალურად ვარ გაფორმებული. აბა არაფორმალურად გაფორმებული როგორ ახალგაც? გაფორმებული და ჩართული. არა, არაფორმალურად ვარ მე კი გაფორმებული და დამემატებინა. კარგი, დავუგეთ მას. ფოსტა შორის პროგრამის ხელმძღვანელები რო ვართ, აი იქ რო მოგვემატა ეხა სამუშაო პროცესი. აი ის სხვა არის, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თუნდაც IT-ს ახება და ყველა სხვა სპეციალობას, იმიტომ რომ რეალურად ვისაც ინტეგრირებული პროგრამა აქვს, იქ არის ძალიან რთული ზოგადად პროგრამის მართვის პროცესები, იმიტომ რომ სკოლის საგნების მასწავლებლებსაც ამოწებ მათ პორტფოლიოებს, ყველაფრის ვალდებულება შენ გაკისრია კისერზე და ესეც ძალიან რთული, ანუ ამით ისიც შემიძლია ვთქვა რომ IT მიმართულებით კი ვარ მასწავლებელი და სპეციალისტი ოფიციალურად იურიდიულად არ ვარ, მაგრამ მე პირადად გამეზარდა ესე რომ ვთქვა სამუშაო პროცესი რა. კოლეგებო, შეიძლება ბატონ ლევანს ხელს უშლიდე ხა პრეზენტაციაში, მაგრამ კითხვა მაქვს და თუ შეიძლება აი იგივე ჭრილში დავსვამ თუ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა. IT სპეციალისტებს ჩვენს კოლეგებს შევეკითხები, აი იმან მიბიძგა ეხა ბატონი თაბუკას მსჯელობამ, რომ აი პროგრამის ხელმძღვანელობამ და ამ ინტეგრირებულმა პროგრამებმა კიდე რაღაც ახალი ისინი მეხუთე სტანდარტის და ზოგადად ავტორიზაციის ახალი სტანდარტის შემოღებამ IT სპეციალისტებში რამე დაინახეთ, ისე ახალი ვალდება ადმინისტრაციამ დაგაკისრათ, რამე მონაწილეობა მიიღეთ მომზადებაში, რამე რეგულაციების, რამე სამოქმედო გეგმებში, აი გულწრფელად რო გითხრათ ამ ახალმა სტანდარტმა და 5-2-მა სპეციალისტებს რამე ახალი ვალდებულებები დააკისრა? როგორც ისე მე შემიძლია გიპასუხო როგორც ხარისხის ექსპერტმა, იმიტომ რომ მე ხარისხის ექსპერტი ვარ განათლების და ახედან გამომდინარე უშუალოდ 5-2 სტანდარტით, ახალი სტანდარტით რეალურად ნამდვილად ემატება პასუხისგებლობა და ვალდებულება IT სპეციალისტად. ჩვენ როცა მონიტორინგზე გავდივართ ხოლმე, ჩვეულებრივ რეკომენდაციას არასავალდებულოს, უბრალოდ რეკომენდაციის სახით, იმიტომ რომ ყველა პროცესში ჩართული იყოს IT სპეციალისტი და მათი რჩევები და რეკომენდაციები გაითვალისწინოს ადმინისტრაციამ. სწორად მაგისკენ ვარ თაბუკა, ეხა ჩვენ აქით კუთხით ხო უყურებს? კი, კი. მე მინდა რომ რეალობა დავაფიქსირო და IT სპეციალისტებს თხოვოთ, მათ ვინც ავტორიზაცია გაიარა, ან რაღაცა ავტორიზაციის გავლის შემდგომი ეტაპებია ხარისხის ადმინისტრაციის, ხარისხის სამსახურებისგან, IT სპეციალისტების ჩართულობის აქტუალობა დაინახეს თუ არა ამ სტანდარტის მოთხოვნების დაკმაყოფილების საქმეში. 100%-ით ვიყავი მე კონკრეტულად ჩართული ამ პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ ვიყავი ექსპერტი, მე ჩემი კოლეჯის ავტორიზაციის პროცესებში 100%-ით ვარ ყოველთვის ჩართული. დიახ, მე გიდასტურებთ, რა თქმა უნდა, ჩართული ვარ, ჩვენ გვიწევს ახლა ავტორიზაცია რამოდენიმე თვეში, მარტში. და შესაბამისად ის რეგულაციები, რომ მოვიდეს იმ სტანდარტთან შესაბამისობაში და სხვა, ასე ვთქვათ, მართვის კომპონენტები IT პროცესების მართვას რაც ეხება, რა თქმა უნდა, აქ ჩვენ ჩართულობის გარეშე უბრალოდ ვერ გაკეთეთ. ხო და ეს კიდე ერთი ისა დამატებითი არგუმენტი იმისა, რომ IT სპეციალისტი ეხა უკვე მიმდინარე ტექნიკური თუ ხარდაჭერი IT ინფრასტრუქტურის სამუშაოები კი არა, ზოგადად ხარისხის შენარჩუნებისა და ხარდაჭერის უფლება მოვალეობები ემატება
ბუნებრივად. სხვა წარმოუდგენელია, ეხა ბატონ იაზონი ამბობდა, რომ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ინფრასტრუქტურა, შეესაბამება თუ არა დაწესებულების პროცესებს, რაღაცა ისეთი საკითხები, როგორიც არის IT რისკების მართვა, ეფექტურად არის გაწერილი და უზრუნველყოფილია თუ არა კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფორმაციის განთავსება, რა, რაღაცა ესეთი კონკრეტული თემები, რაც არის სტანდარტის მოთხოვნები, შეუძლებელია სხვა ვიღაცა გარე თუ მომიჯნავე დარგის სპეციალისტმა განსაზღვროს ეფექტურად, ვინემ ეს IT სპეციალისტი იყოს. ესეც დამატებითი არგუმენტი იმისა, რომ ვისაც სახელფასო იმას წარუდგენენ და ადეკვატურად უნდა შეაფასოს სამუშაო პროცესის ჯამაგირი, რომ არა მხოლოდ მიმდინარე IT ინფრასტრუქტურის გამართვა, არამედ ზოგადად დაწესებულების ფუნქციონირებისთვის საჭირო საქმიანობების აშკარად მისკენ მიმართული ისენია გამოკვეთილი და ეს უნდა შეასრულოს. კი გააჭაგე სისტემა უნებრივია. IT სპეციალისტი თანდათან უნდა გახდეს IT მენეჯერი, რომელიც იღებს უკვე გადაწყვეტილებებს. და არა შეიძლება ამავდროულად გაჩნდეს მეორე პიროვნება იმის მიხედვით, ეხა მასშტაბებსაც გააჩნია, რომელიც უკვე IT ტექნიკოსი იქნება და ამ დროს იქნება ეს IT მენეჯერიც, რომელიც უშუალოდ შეასრულებს აი ამ ხარისხის გარდაჭერის სამუშაოებსაც. ჩვენ მაგ დაუდგევით ასეთი პრობლემის წინაშე, რომ IT სპეციალისტი, IT ტექნიკოსი, ვინც არის თავისი ნატურით ნაკლებად არის დაინტერესებული ნორმატიული დოკუმენტების ცოდნა, წაკითხვა, გაცნობიერებით და აუცილებლად ადგება მენეჯმენტის საკითხი. ანუ IT მენეჯერიც იქნება საჭირო, რომელიც დაუშვათ არ იქნება მანდა ვაინც ასე თქვენობით დამოკიდებულებაში ამ ნორმატიულ დოკუმენტების საკითხვა გაცნობიერებასთან. ამიტომ ეს რეალური პრობლემა ჩემი აზრით იქნება. რამდენიმე თვეში. კოლეგები ძალიან საინტერესოა. ქალბატონ ლამარას აქვს მინდონი. გამარჯობა. გამარჯობა. ცოტა წვეტილად ისმის ხა? ცოტა ხმა მაღლა თუ შეიძლება. დაგვიმატა ვალდებულებები, გესმით ჩემი? კეთ ისმის. ანუ ნამდვილად, ანუ გარკვეული ვალდებულებები მოგვიმატა და მეც როგორც სხვა IT სპეციალისტი, იმიტომ რომ აღვნიშნეთ, რომ სხვას ნამდვილად ამ კითხვაზე პასუხის გავსება, გაცემა ნამდვილად არ შეეძლო თუ არა ჩვენი ჩართულობა. და შესაბამისად მეც მივიღე მონაწილეობა ავტორიზაციის პროცესში. ამიტომ სულად გეთანხმებით ამაში, რომ გარკვეული ვალდებულებები 5-2 სტანდარტმა ნამდვილად გააჩინა IT სპეციალისტის მიმართულებით და აი წინა პროექტი, რომელიც ერთად იყავით ყველა ჩართული, ანუ ამ პროექტის დაფინანსებაც დონორს კარგად დავანახეთ საჭიროება, რა კოლეჯებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო აი ეს IT რისკების გამოყოფა, მარეგულირებელი დოკუმენტების შექმნა და ასე შემდეგ და ეს პროექტიც მაგით დაგვიფინანსეს რეალურად და აი პროექტის ფარგლებში ხო შევქმნით დოკუმენტი, ხო? აი რისკების თან დაკავშირებით. დიახ, თქვენ წინა პროექტზე საუბრობთ, აი სხვა განმარტოთ ანუ აეროსპეის სტანდარტი გამჯობესების გეგმა ჰქონდა მითითებული და მერე აი გამჯობესების გეგმა ანუ შევქმნით ეს დოკუმენტი და შესაბამისად წარუდგინეთ მერე ხარისხი. ანუ ექსპერტების მხრიდან, ხარისხის წარმომადგენელთა მხრიდან, რა თქმა უნდა, იყო მოთხოვნები, როგორც წერია 5-2 სტანდარტში, ხო? ბუნებრივად, ჯერ ვისაც რეავტორიზაცია უწევს და ყველას მოუწევს, რა თქმა უნდა, ახალი სტანდარტით, ისინიც დადგებიან ამ რეალობის წინაშე, რომ მათაც უნდა დააკმაყოფილონ შესაბამისი მოთხოვნები. თუ შეგიძლიათ, ქალბატონმა ლამარამ ბოდიში, რო თქვა IT კოდექსი თუ რაღაცა რომელიც უნდა შეიქმნას. მე არ ვიყავი მაშინ რაღაც ან პროცესებში ჩართული და თუ გამიზიარებთ ძალიან კარგი იქნება რომ მეც დავნერგო ჩემს სასწავლებელში. ახეს უნდა წინა პროექტის ფარგლებში ერთობლივად შევიმუშავოთ გარკვეული რეგულაციები IT მიმართულების მიხედვით, საგრანტო პროექტი იყო და ამ პროექტის ფარგლებში რამოდენიმე პარტნიორ ორგანიზაციასთან, პარტნიორ კოლეჯებთან ერთად გავაკეთეთ. თუმცა ეს არ არის გავრცელებული ყველა საქართველოს მასშტაბით, ყველა კოლეგი. ეს ერთად შემუშავებული დოკუმენტი სწორად მოვარდე მერე ჩვენ კოლეგებს და დიახ. ესა დავაწერეთ. ხო, სამუშაო ვერსიას თუ გამიზიარებთ, კარგი იქნება თქო. რა თქმა უნდა. ისე რა დამდი.
მოკლედ პირველ რიგში ბოდიში ბატონო ლევან რო თქვენ პრეზენტაციას ასე ვთქვათ ფაქტობრივად ძალიან დიდი დრო ასე ვთქვათ ჩვენი ბრალიულობით ძალიან გაგვეწელა ხო ეს პრეზენტაცია აუცილებლად უნდა ვთქვა ასე ვთქვათ ის მიმდინარე პროცესი რაც ჩვენთან ხდება პირველ რიგში აი უკვე დაახლოებით 4 წელზე მეტია 5 წელია რაც ამ ორგანიზაციაში მუშაობ და უკვე წამოვიდა ის მომენტი რომ აი უცხოური ტენდენცია რომ უნდა გადმოვიტანოთ გადმოვაქართულოთ აი C-level-ის ასე ვთქვათ ოფიცრები რომ შემოვიდნენ უკვე თამაში რადგან ფაქტობრივად ეს IT სპეციალისტები ვინც უკვე აქ ვიკრიბებით რაღაც მენეჯმენტში უკვე ძალიან ისახდება ანუ ფაქტობრივად რაღაცის სტანდარტიზაცია მიმდინარეობს შესაბამისად აი C-level-ი უკვე შემოგვაქვს და უკვე მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და თუ თქვენგან იქნება რაღაცნაირად ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები უფრო მეტი იქნება მე შემიძლია ეს ყველაფერი გადმოგიგზავნოთ როგორც წინ გითხარით იანვარში უკვე გეგმავთ რომ ახალი ასე ვთქვათ საშტატო მიმართულები და იყოს ჩვენს უნივერსიტეტში და უკვე იერარქია იქნება უფრო განსხვავებული ხოლო IT სპეციალისტები დღესდღეობით ადმინისტრაციასთან მიმართებაში ალბათ სინქრონული თარჯიმანის ასე ვთქვათ როლში არიან იმდენად გაუგებარია ხოლმე IT მიმართულება ასე ვთქვათ წყალებში თუ მოკდავი ადამიანისთვის. მადლობა. ეხლა თქვენ მადლობა ბატონო დიმა, თქვენ ცოტა სხვილი ორგანიზაცია წარმოადგენთ და თქვენთან არის ის ფუნქცია, რომ თქვათ რამოდენიმე ამ სტაფშია, თქვათ ადმინისტრაციის სტაფში იყოთ რამოდენიმე IT სპეციალისტი. და როგორც ვიცით, თქვენთან რამოდენიმე IT სპეციალისტი მუშაობს, ხო? დიახ. IT მიმართულებით. მაგრამ აბა რაქნან ახლა იმ დაწესებულებებმა, სადაც მხოლოდ ერთი კადრი არის წარმოდგენილი, რომელსაც ყველაფერი ევალება. თქვენთან გადანაწილებულია ფუნქციები, თქვათ, ქსელის ადმინისტრატორი, სისტემების ადმინისტრატორი თუ მოდლის თუ ასე შემდეგ, ოფის 365-ის ადმინისტრატორი თუ G-Suite-ის თუ სხვა და სხვა. შეიძლება ეს მე არც ახლა თქვენი სტრუქტურა, მაგრამ ალბათ იქნება გადანაწილებული და რაც არ არის სხვა კოლეჯებში. კოლეჯების აბსოლუტურ უმრავლესობაში ხდება ერთი სპეციალისტი, ერთი კადრი, რომელსაც ევალება ყველაფერი, ანუ ამ შტატს ქვია მეტესწილად ქსელის ადმინისტრატორი, მაგრამ ითავსებს ყველა ფუნქციას, რაც IT-სთან არის დაკავშირებული. და ამ კუთხით ჩვენ დაგვჭირდება ალბათ მუშაობა სამინისტროსთან ერთად და ნორთან ერთად, რომ რამინაირად ან მოხდეს გადანაწილება სამუშაოსი, ან უკვე ფაქტიოდ უკვე ვეღარ იქნება შესაძლებელი, რომ ერთმა ადამიანმა მართოს ყველა ეს პროცესები, რაც ჭირდება დაწესებულებას. ბატონო იაზონ, წელიწადი და 8 თვე ვიმუშავე ზუსტად ეულად აი ამ ყველა მიმართულების, ასე ვთქვათ, საპორტატი. როგორი იყო მე? გამეორება არ მსურს ნამდვილად და არც არავის უსურს. ხოდა მაგდღეში ვართ ახლა ჩვენს დანარჩენების უყველა. და ამიტომ გვჭირდება რომ რაღაცა არსებობდეს სტანდარტი და ამაზე ჩვენ გვექნება რეკომენდაცია, რომელსაც გაგიზიარებთ და თქვენი დასტურით დაგვჭირდება რაღაც ეთანხმებით ამ რეკომენდაციას. თქვენთან ვარ მთელი გულით. კი, ამბობთ კარგი აზრი. მადლობთ. კეთილი გავაგზავნოთ ესა ბატონო ლევანს, იქნება? კარგი. ოდიშ გიხდით პრეზენტაციაში ამ სლაიდში შეცდომა მაქვს. სათაურში აქ შეკითხვა იყო ერთ შენობაშია განთავსებული თუ რამდენიმე ფილიალში, უმეტესი ნაწილი განთავსებულია ერთ შენობაში, ასევე რაღაცა რაოდენობის სასწავლო დაწესებულებები განთავსებულია ორ ან რამდენიმე შენობაში აქვს ან აქვს რამდენიმე ფილიალი ერთმანეთისგან დაშორებული. აქ შემდეგი საკვლევი საკითხი, რაც მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ასე ძალიან მნიშვნელოვანია იყო რა პერიოდულობით ხდება გაუმჯობესების პრობლემებისა და გაუმჯობესების საჭიროებების იდენტიფიცირება. აი ყველაზე მეტი მნიშვნელია 87% რო ხდება საჭიროების მიხედვით, ასევე 8% თითქმის 9% მნიშვნელია რომ წელიწადში რამდენჯერმე ხდება და აქ არის მნიშვნელი კიდევ წელიწადში ერთხელ. ანუ
რამდენად სანდოა ეს პასუხი 87% რო საჭიროების მიხედვით ხდება იდენტიფიცირება, ეს დასაფიქრებელია და დამოუკიდებელი კვლევის საგანია კიდევ რეალურად როგორ არის. საჭიროების და პრობლემების იდენტიფიცირება. როგორ არის აქ დასმული რომ აი ეს იდენტიფიცირება როგორ ხდება, რაღაც გაწერილი რეგულაციებით თუ რაღაცა სპონტანურად საჭიროების მიხედვით? ეს ხო არა გვაქვს გამოკითხული. გვარა და კოლეგები დავაზუსტოთ აქვე. არა, ხო და საინტერესოა კიდე გამოსაკვლევი ალბათ მაგიც, ანუ რა მექანიზმი არსებობს დაუშვათ საჭიროებების გამოვლენის და შემდეგ მათი დოკუმენტირების. ესეც კვლევის საგანი არის ნამდვილად. Albo როგორც ეს მაქვს ძირითადი მიგნებები და გამოწვევები, რამდენიმე სიტყვით გავივლი. პირველი არის, რაც ჩემი აზრით გამოგვეთესე, არის IT მიმართულებით კადრების სიმცირე. ვისაუბრეთ ჩვენ ამაზე, რომ კოლეჯების უმეტესობაში IT მიმართულებით ერთი ადამიანია დასაქმებული და სხვადასხვა ტიპის პრობლემას შეიძლება ქმნიდეს ეს და ეს უნდა მოგვარდეს ჩვენი აზრით. შესაძლებელია დაუშვათ დაისახოს ამ მიმართულებით პრობლემების მოგვარების რამდენიმე გზა. პირველი ყველაზე მისა რომელიც დიალოგატობი შეიძლება იყოს პროფესიულ საგანმანათლებლო დაზესებულებას რომ ყავდეს რამდენიმე თანამშრომელი IT მიმართულებით რომელსაც გადანაწილებული ექნებათ ძირითადი მომავალობის შინაარსის მიხედვით მაგალითად Excel-ის და სისტემების ადმინისტრატორები თუმცა იცნობენ ერთმანეთის სამუშაო აღწერილობას და რეგულირებულ დოკუმენტებს და ანაცვლებენ საჭიროების შემთხვევაში ერთმანეთს ასევე შესაძლებელია იყოს სუბორდინაციულად რამდენიმე თანამშრომელი ადმინისტრატორი და მაგალითად ხარდაჭერი სპეციალისტი რომლებიც შეიძლება შემთხვევაში თავის საქმეებს ასრულებენ, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ახერხებენ ერთმანეთის ჩანაცვლებას. ასევე შესაძლებელია თუ თქვათ საგანმანათლებლო დაწესებულებას რამდენიმე ფილიალი აქვს, ყავდეს რამდენიმე IT სპეციალისტი სხვადასხვა ფილიალების მიხედვით და საჭიროების შემთხვევაში ანაცვლებენ ხოლმე ერთმანეთს სხვადასხვა ფილიალის თანამშრომელი. ან მეოთხე ყველაზე ისეთი ნაკლებად სავარაუდოა კოლეჯებისთვის მისაღები იყოს outsource მოდელით, რომ შეიზღიდონ IT მომსახურების IT მომსახურება რომ შეიზღიდონ outsource პროვაიდერი კომპანიებისგან. ხომ არ გქონთ რაიმე შეხედულება ამ საკითხზე, ხო არ განვიხილოთ IT მიმართულების კადრების სიმცირეზე? როგორ წარმოგიდგენია, თქვათ, რამდენად რეალურია ეს პრობლემა, როგორ შეიძლება მისი დაძლევა? ჩემი აზრით ალბათ, როგორც ყველა ზურგ გამოიკვეთა საუბრიდან, უნდა არსებობდეს სენიორის სტატუსი და აყენებადმა დინამ. ანუ ერთი თქვათ, როგორც მენეჯერი, როგორც პროცესების მთავარი, ასე თქვათ, წარმართველი, რომელსაც ესმის ზოგადად სისტემა, ესმის ავტორიზაციის სტანდარტების მოთხოვნები, კოლეჯმა შეიძლება მუდმივად რაღაც პროგრამა დააქვს, რაღაც პროგრამა დაიმატოს. პროგრამის დამატებასთან ერთად კონსულტაციებს ვერ აუცილებლად ჩვენ IT სპეციალისტები, იმიტომ რომ ეს რაღაც ამ პროცესთან იქნება დაკავშირებული. შესაბამისად თვლი რომ რაღაც ერთი კადრი უნდა იყოს, რომელიც არის წარმართველი, პოლიტიკის წარმართველი და თუ რეგულაცია არის შესამუშავებელი, ისე IT სპეციალისტს მოუწევს ამ რეგულაციის შემუშავება და რაღაც იურიდიული დეტალების გავლა იურისტთან და შემდეგ ბრძანების დამტკიცება, ანუ ინიცირება მაინც IT სპეციალისტის იქნება. შესაბამისად ეს ცოტა რაღაც მაღალი საფეხურის ანუ კადრი უნდა იყოს ერთი და მეორე შეიძლება შეითავსოს ხარდაჭერის სპეციალისტმა, რომელსაც ანუ ამ მენეჯერს ეყოლება ხარდამჭერი, რომელიც დაეხმარება სხვადასხვა ტექნიკური სამუშაოების. იაზან მაგრამ შენს მოდელში ანუ ეს მენეჯერი წმინდა IT ხასიათის სამუშაოებს არასრულებს, თქვა სერვერების კონფიგურაცია, ან დაუშვათ core-ის ვიჩები, რაც არის მაგათი კონფიგურაციას არაკეთებს? კი, ისიც შეასრულებს, მაგრამ აქ ჩვენ თან აღმოფრით იმ პრობლემას, რომ რაღაცა თანამდებობრივი, ასე თქვათ, ისიც რო არის ISO სტანდარტი რომ ითხოვს რომ უნდა არსებობდეს ყველა თანამშრომლის უფლება მონაცვლე. მისი ამ პირის არარსებობის შემთხვევაში ან დროებით მივლინებით წასვლის ან შებულებით ან ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ნუ რაღაც ისეთი კომპეტენციებიც უნდა ქონდეს ამ საპორტს, რომ მისი არ ყოფნის შემთხვევაში, თქვათ, მენეჯერის არ ყოფნის შემთხვევაში, მან
გარკვეული დროის განმავლობაში შეასრულოს ეს ფუნქციები, თუ რაღაც კატასტროფა არ მოხდა კოლეჯში, ხო? კი ბატონო. და ეს მოდელი ალბათ ყველაზე ეფექტური იქნება დღეს არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე. Tu დაგვიდასტურებენ სხვა სპეციალისტები, კოლეგები, კარგი იქნება. Რამდენად მისაღები ესო ჩვენ რეკომენდაციებში გავითვალისწინებთ შემდეგ. არ ვიცი, ალბათ ირიბა და ამას ეხება ისიც რა გამოიკვეთა და ბატონმა დავითმა რაც თქვა, რომ შეიძლება ზომით, იმითი დიზაინით შენობა, სტრუქტურა შეესაბამებოდეს ერთი პირის მიერ შესაძლებელ სამუშაოს თქო. Убрало როგორც მინიმუმ აქ თანხდებით რომ კაფეოდ უნდა იყოს განსაზღვრული სამუშაო აღწერილობებში მოვალეობა ფუნქციები და იგივე ექსპერტი იქნება თუ ვინც ხარესხის სამსახური თავისი იგივე დაწესებულების როცა ჯამაგირზე მიდგება საქმე ადეკვატურად უნდა უყურებდეს ფუნქცია მოვალეობებიდან გამომდინარე შესაძლებელ სამუშაოს ანუ ან ჯამაგირით უნდა იყოს გამყარებული ხარესხი ან დელეგირებული უფლებებით, რომლებიც სხვადასხვა პირებზე ნაწილდება. ანუ საერთო შედეგი ხო უნდა იყოს ხარისხიანად შემუშავება და გარდაჭერა პროცესების და ეს მიდგომაც შეიძლება, როდესაც აგერ დაწერილია უფლებამოვალეობები და IT სპეციალისტი თუ რა პოზიციაც არის, ეთანხმება. ამას ოღონს რო ეთანხმება, დასტური უნდა იყოს ადეკვატური შესაბამისი ანაზღაურება. რა ვიცი, ფორმულირება შეიძლება ვერ თქვი, მაგრამ ალტერნატივა კიდე ესეთი გამოჩნდა აქ ჩვენთან დისკუსიისას და ბატონი დავითი ალბათ დამახსოვრდა. აი, სპეციალისტის სტანდარტთან მივდივართ ყველა შემთხვევაში მაგ შეფასების მომენტში, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიცით, რომ წლებთან ერთად ასე ვთქვათ, წარმოდგენილი არის უკვე ფართო სპექტრის სპეციალობების გვაქვს ჩვენ ანუ 10-15 წლის წინ არ არსებობდა ესეთი შტატი და არც მიმართულება, როგორც არის თქვა, ქსელის ტექნიკოსი, ქსელის ადმინისტრატორი, სისტემის ადმინისტრატორი, ქსელის სპეციალისტი და IT სპეციალისტი, ხარდაჭერის სპეციალისტი თუ კოლ-ცენტრის ოპერატორი თუ ასე შემდეგ უამრავი არის, როგორც იცით. შესაბამისად ეს იმიტომ გაიშალა, ხო? ბუნებრივად, იმიტომ გაფართოვდა ეს სპექტრი, რომ რაღაც ვიწრო მიმართულებებით წავიდა ეს კომპეტენციების საჭიროება და არსებობს ეს საჭიროება სხვადასხვა შტატების, ხო, ბუნებრივად. შესაბამისად აქაც ჩვენ უნდა დავაყენოთ ეს საკითხი, ნუ აქამდე არის ყო ხა აქა ზოგი კოლეჯი არქმევდა IT მენეჯერს, ზოგი არქმევდა პარაჭერის სპეციალისტს, ზოგი IT სპეციალისტს, ზოგმა ქსელის ადმინისტრატორი დაარქვა, ზოგმა რა დაარქვა, ზოგმა რა დაარქვა. მაგრამ ესე ხომ ვერ გაგრძელდება, ხო? ანუ რაღაც ეტაპზე აქამდე მოведით, მაგრამ სტანდარტი ხომ უნდა არსებობდეს, რას ქვია IT მენეჯერი, რას ქვია ქსელის ადმინისტრატორი, რას ქვია სისტემის ადმინისტრატორი და ასე შემდეგ, ხო? ეს შტატები ხომ არსებობს ბუნებრივად, ახლა რო აცხადებს ვიღაცა ვაკანსიას დამსაქმებელი, ის სახელს აწერს ამ პროფესიას, რა ქვია და ამ სახელის ქვეშ რაღაც კომპეტენციები მოიაზრება. ხო ასე? შესაბამისად ჩვენ რაღაც კომპეტენციები უნდა ვთქვათ, რაღაც სტანდარტი გქონდეს, რა მევალება მე როგორც IT სპეციალისტ თუ აი ექსელის ადმინისტრატორს თუ მენეჯერს, აი ეს ფორმა უნდა იყოს ყველასთვის ერთნაირი და არა ისე რომ ვთქვათ თეთრულში იყოს სხვა, თბილისში სხვა და ქუთაისში სხვა. აი ამაზე უნდა შევთანხმდეთ ჩვენ, ხო? ყველასთვის ერთნაირი მიდგომა უნდა არსებობდეს. შესაბამისად ანაზღაურებაც ალბათ იქნება ახლა ბაზრიდან გამომდინარე ადეკვატური. კი ბატონო. შემდეგ გისმენთ. ანუ აი მენეჯერმა, IT მენეჯერმა შეიძლება უზრუნველყოს აი წეღან წინა სლაიდზე რაც განიხილეთ, ანუ რამდენად რეგულარულად აკეთებს ასე მოთხოვნების შესაბამისად დოკუმენტირებას, ხო? ანუ სპეციალისტი, ანუ ვინც არ არის სახელმწიფო ხარისხის მენეჯერმა, შეიძლება ვერც შეამოწმოს, შენ რამდენად სწორად დააკომენტირე, ანუ თქვა შენი სამუშაო წლიური გეგმის მიხედვით შეასრულე, არ შეასრულე და თუ IT მენეჯერი იასებს კოლეჯში, ანუ თქვა IT-ელმას, რა ქვია, ხარდაჭერის სპეციალისტი, ტექნიკოს შეიძლება რომ აი ეს რაც მონიტორინგი ან რაღაცა მაგი განახორციელოს, რა ეს ფუნქციაც რომ მენეჯერმა შეითავსოს. ანუ აქ არის სტანდარტის მოთხოვნა, თქვათ IT რისკების მართვა, თქვათ ერთი მაგალითი რომ განვიხილოთ, ხო? სტანდარტი ითხოვს IT რისკების მართვა უნდა უზრუნველყოს დაწესებულება. აბა მოდი თქვათ ახლა ჩვენ რეალობაში
როგორ ხდება IT რისკების მართვა და რატო უნდა ევალებოდეს თქვათ IT მხარდაჭერის სპეციალისტს, რომელიც მივადა თქვათ დრაივერს ჩაწერს თუ პროგრამას ჩაწერს რისკების მართვა და რატო უნდა შეაფასოს ან როგორ შეაფასოს ეს რისკები, საიდან მომდინარეობს და როგორ მომდინარეობს. ხო, ბუნებრივი არის და ხო ძალიან კარგად გესმის ყველას რომ ამ რისკებს ვერ შეაფასებს IT სპეციალისტი თუ მან სისტემურად ვერ დაინახა კოლეჯში როგორ მიმდინარეობს თქვა სასწავლო პროცესი, ადმინისტრირების პროცესი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან კარგად უნდა ესმოდეს მას მთლიანად სისტემა. Და ამის შემდეგ შეიძლება შეფასებაზე საუბარი, შეაფასა თუ არა IT რისკები და რა ღონისძიებებს გეგმავს ამ IT რისკების თქვა შემცირების თუ ამოფრის მიმართულებით, ხო? ან ეს უფრო ზედა ლეველის, ანუ ზედა თქვა დონის სპეციალისტის საქმეა ვიდრე IT მხარდაჭერის სპეციალისტის. კი ბატონო. ანუ სტანდარტი იყოს პირდაპირ ამას, რომ არსებობს რაღაც შესაძლებელია და უშუალოდ IT საპორტმა შესაძლებელია უბრალოდ არც იცოდეს და უშუალოდ IT რისკების მართვის გენი რა ქვია წესები. ხო, შეიძლება არ იცოდეს, რა თქმა უნდა. არ იცოდეს. არ შედის, შეიძლება დამწყებია. ახლა შედის სპეციალობაში, შეუძლია საპორტის შესაბამისი ფუნქციები შეასრულოს, მაგრამ იმისზევით უკვე ჯერ მან უნდა ისწავლოს, ხო? კი ბატონო. კარგი, გავაგზელოთ. ბატონო, დავასრულოთ და შემდეგ შეიძლება შეგვიძლია ხოლმე რამდენიმე მომენტი მაქვს კიდე გამოკვეთილი, რაზეც მინდა ვისაუბროთ და დავასრულოთ. შემდეგი საკითხი, ჩემი აზრით, რაც დასაძლევია, არის სისტემების ადმინისტრირების გამოცდილების გაძლიერება. განსაკუთრებით აი Windows სერვერების მიმართულებით, ასევე Linux-ზე, დესკტოპებისა და სერვერების მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ზემოთ კლავიშ შედეგებში, რომ საკმაოდ ისეთი დაბალი მაჩვენებლები გვაქვს ამ სფეროში, ამ სფეროებში არსებული კომპეტენციების ჩვენო სპეციალისტებმა საკმაოდ ცოტა მონიშნა, რომ ამ მიმართულებით ფლობენ შესაბამის კომპეტენციებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კიდე როგორც ვისაუბრეთ, Active Directory-ის ადმინისტრირების გამოცდილება, ამ მიმართულებითაც დიდი ალბათობით ჩვენ დაგვირდება ტრენინგები და კიდე ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, ზოგადად გამოვლინდა და მოსალოდნელიც იყო, რომ Linux ოპერაციული სისტემების მიმართულებით შედარებით დაბალია ჩვენი კოლეგების კომპეტენცია და მინდა რომ ხაზი გაუსვა იმის შესაძლებლობას, ლობას რო Linux-ში თავისი ლოიალური ლიცენზირების მოდელის გამო შესაძლებელია მიმზიდველი იყოს Linux-ების დანერგვა რაღაცა მიმართულებით პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში და ამ მიმართულებითაც არ იქნება ცუდი თუ განვიხილავთ Windows-ის და Linux-ის ჩანაცვლების შესაძლებლობას, რა თქმა უნდა, შესაბამისი ტრენინგების გავლის შემდეგ. აი გამოწვევის დასაძლევად მონიშნული მაქვს, რომ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებამ შესაძლებელია მოქმედოს ორი მიმართულებით, ერთი არის თანამშრომლების საჭიროებებზე ორიენტირებული ტრენინგების დაგეგმვა, ასევე თანამშრომლებისთვის წახალისება კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით, ან მეორე მიმართულება IT outsourcing-ის, IT მიმართულების სერვისების შეძენა outsourcing-ის მოდელით, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს მისაღები იყოს კოლეჯებისთვის, იმიტომ რომ მუშაობის სპეციფიკის გამო განათლების საგანმანათლებლო დაწესებულებებში ნაკლებად სავარაუდოა, რომ outsource მოდელმა იმუშაოს. შემდეგი საკითხი, რაც მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, როდესაც ჩვენ საუბრობდით ამ გამოწვევების დაძლევაზე, მნიშვნელოვანი როლი უნდა დაეთმოს გარკვეული ტიპის სერვერული ინფრასტრუქტურის დანერგვას, ასევე ცენტრალიზებული მართვის შესაძლებლობების კონექსიების დანერგვას და ამ დროს უკვე სერვისების უწყვეტობის უზრუნველყოფის მიზნით მნიშვნელოვანია სისტემების მონიტორინგი და ამ მიმართულებითაც ჭირდება კომპეტენციების ამაღლება ჩვენი კოლეგებისთვის. მეოთხე საკითხი, რაც პრობლემატურია, ჩემი აზრით, ეს არის მონაცემთა და რეზერვების სისტემების მიმართულებით კომპეტენციების ამაღლება და ზოგადად ამ სისტემის დანერგვა კოლეჯში, ამ მიმართულებითაც უნდა ვიმოქმედოთ. მეხუთე, დაბალი კლასის ქსელური აპარატურის გამოყენება კოლეჯში. ეს არის
მეც მუშაობ პროფესორულ კოლეჯში, ოზურგეთში, ჩვენთან ას გამოიყენება ეს იაპასიანი ქსელური აპარატურა, სვიჩები და განსაკუთრებით Wi-Fi დაშვების სერტილები და ნუ რა ვიცი, ჩემი აზრით ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ამოღებული იქნას ასეთი მოწყობილობები კოლეჯის ომის დაწესებულებებზე სამუშაოდ არ არის გათვლილი და ჩანასწრებს უნდა შესაბამისი Enterprise ან Soho კლასის მოწყობილობებით. შემდეგი საკითხი IT სპეციალისტისთვის შეუსაბამო უფლებები და მოვალეობები და აქტივობები, ამაზე დიდი ხანია ვისაუბრეთ. უნდა იყოს ჩამოყალიბებული შესაბამისი სტანდარტი და იმის მიხედვით უნდა იყოს შედგენილი შრომითი ხელშეკრულება შესაბამისი უფლებებითა და მოვალეობებით. აქედან გამომდინარე ასევე თანამდებობრივ სარგოზეც ვისაუბრეთ, უნდა მოხდეს ბაზრის კვლევა კომერციულ სექტორში IT მიმართულებით რა ანაზღაურება და აქედან გამომდინარე უნდა მოხდეს კოლეჯებშიც IT სპეციალისტების ხელფასების განსაზღვრა, რომ არ მოხდეს კვალიფიციური კადრების გადინება კოლეჯიდან და შენარჩუნება კვალიფიციური კადრების. ეს იყო სულ. დიდი მადლობა, ბატონო ლევან. ამ კვლევის შედეგებს კიდე გვაქვს ერთი მომზადებული, შეშენების მეანი ალბათ გავაგზავნოთ იაზრ, ხო? მატერიალური რესურსების გამარევა. კი, ანუ ჯობია ცოტა პაუზა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ცოტა გადაგვიცილდა კიდევაც ჩვენ დისკუსიებიდან გამომდინარე. აჰა. შეშენების გამოცხადება. წუთიანი ალბათ შეშენება გავაკეთოთ, რა ვიცი, ვუცი თქვენ კოლეგები. და შემდეგ რომ დაუბრუნდეთ მატერიალურ რესურსების თემას. კი ბატონო. მადლობა ბატონო ლევან. მადლობა პირიქით. მადლობა ლევან. ესე იგი 5 წუთიანი შესვენება დაუბრუნდეთ თქვათ რომელი საათია, ხო? 45 წუთზე თქვათ, ანუ 40-45 წუთზე რა იცი. კი ბატონო. დროებით ეთილი.
ბატონო იაზო, თქვენ ყავის მოდუღების ადგილებში გვიგზავნოთ ხოლმე ყავის დალევას და მოგვიწოდებთ აქ სამუშაო დაფასთან და ერთი ყლუპი რომ თუ დაგველია იქვე ადგილზე ხო არ იქნება. რა ვიცი, ხო უფრო კარგი იქნებოდა რომ სოციალურ რეჟიმში შეგქონდა შესაძლებლობა. ეს დღეს ესექსო ვკითხულობთ და 17:50-ზე ყავა ჩაიო რო წერია, ის კაი დრო გვახსენდება. თვალში თვალის თვალში გაყრის თანდება დრო იყო ჩაის მოდების აპარატი ჩვენ ზეაში. შეხვედრებზე მეც მახსოვს, ზალაფუშეტები იმართებოდა. გემრიელი საჭმელები, ნუგბარები, სასმელებიც რაც შორის. ნატრა ყველა, იმიტომ რომ აი დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობ და ეს სტარი. რას ვიზამთ, რა ვიცი, ალბათ კიდე დიდხანს მოგვიწევს ამ რეჟიმში ყოფა. და ამიტომაც მოგაცდინეთ ამდენი დრო რომ რაღაცა მოვალს ცოტა გავხედოთ და ადეკვატურად მოქმედოთ. ანუ სავარაუდოდ ალბათ კიდევ დიდხანს გაგრძელდება ეს დისტანციური მოძრაობები სხვადასხვა შტამის გაჩენასთან ერთად, იმიტომ რომ როგორც აცხადებენ უკვე ეს ძველი ვაქცინები ეფექტურობას კარგავს ახალ შტამებთან მიმართებაში და CDC-მ უკვე თქვა, რომ აზრს კარგავსო ვაქცინაციის პროცესიო შეაჩერა უკვე. იმიტომ რომ მუტაციას განიცდის ჩვენი ეს ტრიფასი ვირუსი. ამიტომ ალბათ კიდე ამ ტელევიზორებთან ყოფნა მოგვიძებს თითქოს თუ კომპიუტერებთან. და რა ვიცი, დისტანციურად სასწავლო პროცესი ახლა როგორც ვიცი, ბევრი კოლეჯი უკვე ახორციელებს. ახლაც ამ მომენტში სხვადასხვა ვითარებიდან გამომდინარე, ზოგთან არის თქვა COVID ინფექცია აქ სტუდენტებთან, მასწავლებელთან, ან ადმინისტრაციასთან და ამიტომ ეს დაშორებული სწავლება გახდა საჭირო. ხოდა მე მაგალითად პრობლემა შემეკნა სერიოზული. მიუხედავად იმისა, რომ პლატფორმას გვაქვს ჩვენ ონლაინ სწავლებისთვის ინსტრუმენტებიც შესაბამისი სწავლების შეფასების, მაგრამ პრობლემა არის მუდმივად, თქვათ, ქსელთან მიმართებაში, კომპიუტერები აქვს თუ არა სტუდენტებს. ასევე მარტო ყველაფერი მოწესრიგებული რო იყოს ტექნიკური ხრიდან, პრობლემა მაინც არსებობს. ბევრი ვერ ჯდება კომპიუტერთან, აი მოსასმენად, აი უდაჯდეს და რამოდენიმე საათი ისმინოს თქვა თეორიული ლექცია. ხო, ეს არ არის მარტივი პროცესი, რომ დაჯდე და მოსმენის რეჟიმში იყო. თუ რაღაც ეგ მოტორული აქტივობაც არ არის გასაკეთებელი, ხო, ადამიანის მხრიდან უკვე ეს мотиваციასაც კარგავს, ენთუზიასმსაც კარგავს, რა ვიცი, და ეს ეფექტურიც აღარ არის. ვეღარ ისმენს. ფაქტობრივად აზრს კარგავს ეს პროცესი რა, ესეც არის. ამიტომაც თქვათ ამის რომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეემცირებინა დრო 35 წუთიანი არის ხან ზოგან 30 წუთიანი. პროცესები ეს ჩარტები შემდეგ შესვენებებია საჭირო. მაგრამ მაინც, ნუ გააჩნია ხა საკუთრივ კატეგორიას ბავშვებს უჭირს მაინც ჯდომა ესე მონოტონურ რეჟიმში, როცა თვითონ არ არის აქტიური, როცა თვითონ არ ასრულებს. ეხლა როცა მე ვლაპარაკობ, დრო საფათ გადის, მაგრამ როცა ვიღაცა ისმენს, ძალიან რო ისმენსი. დაბრუნდი. მადლობა თქვენს დაბრუნებას, ადამიანი. ჩვენ გვქონდა კვლევა რომ დღეს რომელსაც ლევანი წარმოაგეს მატერიალურ რესურსთან დაკავშირებით და ასევე თქვენ კითხეთ, ორი კითხვა არ გქონდა დამატებით. იყო ვიდეო მონიტორინგის სისტემებთან დაკავშირებით და კრიტიკულ ინფორმაციულ რესურსთან დაკავშირებით. სხვათა შორის ვიდეო მონიტორინგის მართვასთან დაკავშირებით ჩვენ გქონდა რაღაც
simulațiuri autorizația la acest proiect de sparglepsi, da, expertele mas orat harbezi da guiteli, s-a gurt harbezi dar a gurt sa vas recomandatia, do marco conda regulatia, video monitoringi sistemis martvis procesan mimartebasi, pat visa doba vinuda nahos chenatseri, vinuda uzruma posmesi martva tu რამდენი ხანი უნდა ინახებოდეს თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს დეტალურად არ გქონდა გაწერილი და ეს როგორც ხარვეზი დაფიქსირდა. Სავარაუდოდ ეს სხვა კოლეჯებსაც დაუდგებათ ეს დღის წესრიგში და მათაც მოუწევთ იგივის გაკეთება, რეგულაციის შემუშავება და სამუშაო აღწერილობაში გაწერა, ვისი კომპეტენციაა თქვათ მონიტორინგი, მართვა თუ სხვა საკითხები, რაც ამ თემასთან არის დაკავშირებული. Და აქ ვადგებით ჩვენ საკითხს, რომელიც არის დაკავშირებული კანონთან, პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ. Და რამდენად სწორად და კარგად გვაქვს გააზრებული ამ კანონის შინაარსი. Რომ არ აუცილებლად ამ კანონის მოთხოვნებს. Რომ სად შეიძლება თქვა ჩანაწერების გაკეთება, რამდენი ხანი შეიძლება გაკეთება ჩანაწერის, რამდენი ხანი უნდა ინახებოდეს. Bine unda nahos da visa aksam nahvis upleba da ran shemtkhovashi aks nahvis upleba vi sheileba gadavtset chanatseri informatsia da ra shemtkhovashi sheileba gadavtset da ase shemdeg da ase shemdeg ak pirdapir kanonis motkhovnebs tu ar davetakhmebit ukve migdivart ara administratsiu tvkas gadatstomas da migdivart ukve sva upro seriozul gadatstomas da ჯერჯერობით როგორც ვიცით ჩვენ არის სურათი ისეთი რომ ასე ვთქვათ მოთხოვნაც არ არის ისეთი მკაცრი სახელმწიფოს მხრიდან იგივე პერსონალურ მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით სტუდენტის პერსონალურ მონაცემთან დაკავშირებით მაგრამ ნელ-ნელა რახან სტანდარტი ასე ვთქვათ ავიდა უფრო მაღალ დონეზე ალბათ კანონის მოთხოვნებით უფრო გამკაცრდება მოთხოვნები უკვე არსებობს მაგრამ შესრულების მიმართულებით ალბათ უფრო გამკაცრდება და ის რომ ჩვენ რაღაც კანონი არ ვიცოდით ეს რა თქმა უნდა არ გაგვათავისუფლებს პასუხისგებლობისგან თუ ასეთი მომენტი დარჩა დადგა მერთმარკას. ხო როცა რაღაცა პრობლემა დადგება მე უკვე ყველა ითხოვს კანონის მიხედვით, იმიტომ რომ სხვა მოთხოვნის მექანიზმი ინსტრუმენტი არ არის, კანონია მთავარი სახელმძღვანელო რომლითაც ითხოვა. ამიტომ ამ საკითხებს ჩვენ უნდა შევხედოთ ცოტა სერიოზულად და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობის კუთხით. Და ესეც ემატება როგორც პასუხისმგებლობა IT სპეციალისტს. იმიტომ რომ მართვასთან დაკავშირებით ისაა შემხებლობაში, ხო? თქვა თუ ნახა IT სპეციალისტმა იქ ჩანაწერი, ვიდეოკამერების ჩანაწერი კონდა თუ არა მას ამის უფლება. ასე რის მიხედვით განისაზღვრება? ხო ეს რაღაცა არის ეს რეგულაცია? სადმე? ეს და კიდე სხვა საკითხები. ამაზე ჩვენ ერთი შეხვედრა ალბათ მოგვიწევს, იმიტომ რომ ფართო განსჯის საგანი არის კრიტიკული ინფორმაციული რესურსის მართვა და ასევე ეს კიდე დამატებით ეს ვიდეო მონიტორინგის თემა. და ამაზე კიდევ ერთხელ შეგაწუხებთ თუ იქნება შესაძლებლობა, რომ ერთი შეხვედრა გავაკეთოთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ არ მინდა ძალიან გადაგავალოთ. ეხლა დავუთმობ ასპარეს ისე ბატონ ლევანს, რომ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით გავაცნოს პრეზენტაცია. კი ბატონო, ახლავე გავაზიარებ. ასევე გთხოვთ, ბოდიში შეხედე კიდე ბატონ ლევან, თუ არ აქვს ვინმეს შევსებული, არსებული კითხვარი, აქ თაბუკა მითხრა, რომ მე ვასრულებ ამ ფუნქციას, IT მენეჯერის ფუნქციას, იქნებ თვითონ შეავსოს ეს კითხვარები ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ წარმოგგენა გქონდეს რა ხდება ამ კოლეჯში. Და ასევე სხვა IT სპეციალისტებსაც ვთქო. ჩანს ხო გაზიარებული ეკრანი? კი, ჩანს. Thank you.
Ivan, პირველ სლაიდზე ახაც მოცემული გვაქვს ზოგადი დემოგრაფიული მონაცემები, უმეტესი ნაწილი გამოკითხვაში მონაწილეების 84% მეტი იყო ადმინისტრაციის თანამშრომელი, როგორც მოთხოვნილი იყო ეს კითხვა არის დაფურცელში. კენტერის მიმართულებით აქ რადიკალურად განსხვავებული შედეგი გვაქვს. IT სპეციალისტები უმრავლესობა თომავროვითის კესისანი იყვნენ ამ შემთხვევაში. აა პირიქით პოდიჟგიხდით, იგივე მდგომარეობა გვაქვს აქაც, თომავროვითის კესის არიან აქაც უმეტესობა ამ კითხვაში, გამოკითხვაში მონაწილეებს. პირველი საკითხი რა ჩვენ დავსვით, კითხვა რა ჩვენ დავსვით, რამდენი კომპიუტერი გამოიყენება ადმინისტრაციულ პროცესში, ადმინისტრაციულ საქმიანობასა და სასწავლო პროცესში. შეხედეთ, საკმაოდ დიდია დიაპაზონი, ყველაზე მცირე კომპიუტერების რაოდენობა არის 7, რომელიღაცა სასწავლო დაწესებულებაში, მაქსიმალური, რაც გადავითვალეთ, ეს არის 411 ცალი კომპიუტერი. საკმაოდ დიდი დიაპაზონია დამეთანხმებით. შემდეგი საკითხი, რაც ჩვენ გამოვიკვლიეთ, ეს იყო ყველაზე ძლიერი და ყველაზე სუსტი პროცესორები, რომელიც გამოიყენება სასწავლო პროცესში და ადმინისტრაციულ საქმიანობაში. ყველაზე სუსტი პროცესორი, რაც წარმოდგენილი იყო, ყველაზე სუსტი და ძველი, ეს იყო Intel Celeron B800, ასეთი პროცესორის, ხოლო ყველაზე ძლიერი i7-8700K, ყველაზე თანამედროვე i9-ობის i3 აქვს რამდენიმე დაწესებულებას. ოპერატიული მეხსიერების მოცულობაზე აქ არის საუბარი, ყველაზე მცირე არის 2 გიგაბაიტიანები, აი ნახეთ, 40% პასუხობს, რომ მათთან 2 გიგაბაიტის კონე ოპერატიული მეხსიერების კონე კომპიუტერები გამოიყენება, ხოლო ყველაზე ძლიერებში აი 8 გიგაბაიტი კი არის, მაგრამ ესეც ნახეთ, აქაც მნიშვნელოვანი საკითხია, რომ 15% დაწესებულებით 15%-ში 4 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერების მქონე სისტემები არის მაქსიმალური, რომლებიც აქვთ დამეთანხმებით საკმაოდ სუსტი მაჩვენებელია 4 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერების. აქ შეხედეთ HDD და SSD-ს თანაფარდობა გვაქვს გამოყვანილი. 16%-ში არის SSD გამოყენებული, უმეტეს ნაწილში 84%-ში არის ყარი დისკი, ესეც ერთგვარი EDB მაჩვენებელია იმისა, რომ საორიენტაციო 15-16% შეიძლება იყოს შედარებით ახალი თანამედროვე სისტემები და უმეტესი ნაწილი უკვე საკმაოდ ესეთ მოძველებული ტექნიკა გვაქვს. შემდეგი მოსალოდნელი და რთული საკითხი, ოპერაციული სისტემების ლიცენზირების საკითხი. კვლევაში მონაწილე დაწესებულებების შემთხვევაში დავითვალეთ 83% დესკტოპებზე გამოყენებული Windows ოპერაციული სისტემების არის არალიცენზირებული, ლიცენზირებული შესაბამისად დაახლოებით 17%-ია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს 17%-იც უმეტეს შემთხვევაში უნდა იყოს OEM ტიპის ლიცენზია, რომელიც აპარატურას თან მოყვება, ან ის რამდენიმე საცალოდ შეძენილი ლიცენზია, რომელიც აუცილებელია IT Essentials-ის ან რომელიმე მსგავსი პროგრამის განხორციელების დროს იქ რესურსებში, რაც არის მოთხოვნილი. დიდი ალბათობით ამისგან შედგება ეს 17%. სამწუხაროდ დესკტოპებზე დაახლოებით 10%-ზე გამოყენებულია მოძველებული ოპერაციული სისტემები, Windows 7 კონკრეტულ შემთხვევაში. და აი წარმოვიდგინოთ ახლა ასეთი სიტუაცია, რომ რამდენიმე სლაიდით ზემოთ დავბრუნდები, აი 85%-ზე არის დაახლოებით 85%-ზე მყარი დისკია გამოყენებული, უმეტეს შემთხვევაში აი 2-დან 4 გიგაბაიტამდე არის ოპერატიული მეხსიერება სისტემებში და ამათგან უმეტეს ნაწილზე მუშაობს Windows 10. წარმოვიდგინეთ, რა წარმადობა ექნება ასეთ სისტემებს. ჩემი აზრით, სახარბიელო მდგომარეობა მაინდამაინც არ უნდა იყოს. Linux-ის გამოყენება დესკტოპებზე არის მოსალოდნელზე დაბალი, 1%-ია სულ.
მიუხედავად იმისა, რომ IT Essential-ში აი Linux-ები ისწავლება, მე მგონა, რომ მაინც უფრო მეტი იქნებოდა გამოყენებული, მაგრამ შევწდი Microsoft Office-ის გამოყენება. კომპიუტერების 99%-ზე გამოიყენება Microsoft Office-ის პაკეტი და ლიცენზიების დანაბარდობა კიდევ უფრო სამწუხაროა. დაახლოებით 0.3% არის ლიცენზირებული Microsoft Office-ისა, ხოლო 99.7% არა ლიცენზირებული პროგრამული პროდუქტის მომხმარებელია. შემდეგი საკითხი. აქ კვეთაში ერთმანეთთან ჩვენი დღევანდელი და სხვა კვლევები კოლაბორაციის პრობლემა სერვისების ხელმისაწვდომაზე და კორპორატიულ ელფოსტაზე აქ საუბარი, ანუ უმეტეს ნაწილში დაახლოებით 85%-ში ხელმისაწვდომი ამ გამოკითხვის მიხედვით კორპორატიულ ელფოსტა, თუმცა აი სხვა გამოკითხვის მიხედვით ჩვენ სხვა შედეგები გვაქვს და საბოლოო ჯამში მოხდება ამ გამოკითხვების კომპილაცია და საბოლოო შედეგების დათვლა, რა თქმა უნდა, IT სპეციალისტებთან და კოლეჯის ადმინისტრაციასთან შეთანხმებით. როგორც ჩანს, სხვადასხვა კითხვას სხვადასხვა ადამიანები ავსებდნენ და სხვადასხვა კუთხიდან უყურებდნენ ამ მონაცემებს, ვისაც როგორ ჰქონდა ის მონაცემებს ავსებდა და საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი სხვაობები იყო განსაკუთრებით და კორპორატიული ელფოსტის კუთხით. რაც შეეხება კოლაბორაციის პრობლემას სერვისებს, აქ შედეგები მეტნაკლებად ლოგიკურია და უმეტეს ნაწილში ხელმისაწვდომია კოლაბორაციის ელექტრონული სერვისი, როგორიც არის Microsoft Office და ასევე ხელმისაწვდომია Google Workspace-იც. სერვერებთან დაკავშირებით, სერვერების რაოდენობა სულ გამოკვლეულ კოლეჯებში არის სულ 12, ამათგან Windows-იანი სერვერების რაოდენობა არის 9 და ლიცენზირებული Windows სერვერების რაოდენობა არის 7, ანუ ამ შედეგების მიხედვით 2 სერვერი არ არის ლიცენზირებული, დანარჩენი 7 ლიცენზირებულია. Linux სერვერების რაოდენობა არის 9, როგორც ჩანს, ერთ სერვერზე ვირტუალიზაცია ან იმის გავსი ტექნოლოგია გამოყენებული, იმიტომ რომ აი 12 სერვერში დაუშვა 9 Linux-ი და 9 Windows-ი ერთდროულად, სხვანაირად ფიზიკურად ვერ მოთავსდება, როგორც ჩანს, ვირტუალიზაცია არის გამოყენებული ერთდროულად, რამდენიმე სისტემა ეშვება ერთ ფიზიკურ სერვერზე. ინტერნეტში ჩაფთვის სიჩქარე პიკური დათვირთვის დროს. ერთი გვაქვს ასეთი საინტერესო მაჩვენებელი 1000 მეგაბიტი წამში, რომელმაც ფაქტიურად რადიკალურად შეცვალა მთელი სურათი. დანარჩენავე შემთხვევაში, უმრავლესობის შემთხვევაში, ეს მიერყეოდა 9 მეგაბიტიდან დაახლოებით 10 მეგაბიტის ფარგლებში. შესაძლებელია ეს შეცდომა იყო, დასაზუსტებელია, უკავშირი გვექნება, დავაზუსტებთ, როცა დაიხურება კითხვარები და შემდეგ შევამოწმოთ. შესაძლებელია უნდა ყოფილიყო 100 მეგაბიტი. 1.017 ჩაიწერა შემთხვევით. იქნება, მან რა ვიცი, ძალიან ეჭვენება, რომ ორგანიზაციას გიგაბიტეზე ნეტი კონდეს, იმიტომ რომ კორპორატიული ფასები, რა ვიცი, ეს არის ასტრონომიული არის და სასწაულ დაწესებულება ფულს ვერ გადაიხდის ტყვილია. ხო, შესაძლებელია, რომ 1.017 ჩაიწერა, უკვე გავშლილი დაგვიდგება აუცილებლად, რომ გავარკვიოთ. კი. ინტერნეტში ჩართეს სარეზერვო ხაზი. ფაილოვერი აქვს 7.7%, 92%. ერთადერთ ხაზზე არის დამოკიდებული, თუ გაწყდა ინტერნეტიც წყდება. შემდეგი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ჩვენ გამოვიკვლიეთ, გამოიყენება თუ არა რაიმე ტექნოლოგია ან რაიმე მოწყობილობები ქსელზე არასანქცირებული წვდომის თავიდანაცილების მიზნით და ასევე არის თუ არა ერთმანეთისგან იზოლირებული კოლეჯის ადმინისტრაციის სტუდენტებისა და ეს მიშენ კრიტიკალ მოწყობილობები, თქვა როგორებიცა სერვერები ან ვიდეო რეგისტრატორები და მსგავსი. საბედნიეროდ 77%-ში რაღაცა ტექნოლოგია მაინც გამოიყენება. 23% გვაქვს აქტიურად ქსელზე ღია დაშვებით. ეს საკმაოდ ცუდი მაჩვენებელია და აუცილებლად მოსაგვარებელია, დასაძლევია ეს პრობლემა.
გამოყენებული ტექნოლოგიებში ჩვენი კოლეგები აღნიშნავენ, რომ გამოიყენება სხვადასხვა წარმოებლის firewall-ები, ასევე გამოიყენება VLAN-ება დაყოფა და რამდენიმე კოლეგამ აღნიშნა, რომ გამოიყენება ლოკალურად დაინსტალირებული აპლიკაციები, რომლებიც უზრუნველყოფენ წვდომის შეზღუდვას სხვადასხვა ქსელური რესურსებიდან. თუმცა ეს რამდენად ეფექტურია და რამდენად მართვადია, ეს ცალკე საკითხია. Ცოტა კრიტიკულად ვუყურებ მე პირადად ამ საკითხს, ლოკალურად დაინსტალირებული აპლიკაციების მართვა, ცოტა ისეთი მინიმუმ მოუხერხებელია. Შემდეგ ქსელთან დაკავშირებული საკითხები, ტრაფიკის პრიორიტეტიზაცია და კონტენტის ფილტრაცია ქსელში კოლეჯში არსებული წესების და რეგულაციების შესაბამისად ხდება თუ არა. 7.7% პასუხობს, რომ ნაწილობრივ ხდება. Მეორე პასუხი ეს არის დიახ, ხდება კონტენტის ფილტრაცია მხოლოდ 57%-ში. მესამე პასუხი არის, რომ 15.8%-ში ხდება ტრაფიკის პრიორიტეტიზაცია და ახლობით 30%-ში არანაირი რეგულაცია მიმართულებით არ არსებობს. ბოლოში როცა ჩავალთ იქ ვისაუბრებთ რა პრობლემების წინაშე შეიძლება დაგვაყენოს აი ასეთმა უმართავმა ფაქტიურად ქსელმა. კიდევ ერთი პრობლემური საკითხი, რაც გამოიკვეთა კოლეჯებში, სასერვერო ოთახების მდგომარეობა, აი საკმაოდ ისეთი ცუდი მაჩვენებელი გვაქვს. 61.6% პასუხებიდან ჩანს, რომ გამოყოფილი ოთახი სასერვეროდ კოლეჯებში არ არის და მხოლოდ აი 38.5%-ში გამოყოფილი ოთახი. დანარჩენი საკითხები როგორიც არის, მაგალითად აი დიაგრამაზე კარგად ჩანს ალტერნატიული ელექტრომომარაგებით უზრუნველყოფა, მხოლოდ ერთ კოლეჯს აქვს 7.7% გამოვიდა. სახანძრო სისტემებით და სიგნალიზაციით აღჭურვა 15%-ია, სასარგებლოში შესაძლებელია შეზღუდულ პირთა წესათვის შესვლა, ეს მეტნაკლებად უზრუნველყოფილია, მაგრამ აი ეს საკითხები მნიშვნელოვანია, ანუ ვისაც აქვს გამოყოფილი, იმათგან მხოლოდ 38.5% არის VPS-ით უზრუნველყოფილი და სტანდარტულ 19 იუმიან კარადებზე განლაგებული სასერვეროში არსებული მოწყობილობები. გამოკითხვის მომენტში მიმდინარეობდა სასერვერო ოთახის მოწყობა ერთ დაწესებულებაში 7.7% უბრალოდ მაჩვენებელი. კვლევაში მონაწილე ყველა დაწესებულებაში მოქმედებს ვიდეო მონიტორინგი 100%-ით დიახ. საკონფერენციო ოთახები ზოგიერთ დაწესებულებაში 67%-ში არის მოწყობილი და 23%-ში დაახლოებით ასეთი ოთახები არ არის. ვიდეო კონფერენციის ოთახებზე საუბარი. აი ბოლოში გავედით, ეს არის ძირითადი მიგნებები და გამოწვევები, რაც გამოვყვევი ჩემი აზრით და ამაზე ვისაუბრებ, თუ თქვა რაიმე შეკითხვები აქამდე. თუ ისიც ჩემი ხმა? კი, ისმის. აი ვიდეო მონიტორინგის კი არა და საკონფერენციო დარბასთან დაკავშირებით, ალბათ მან დასაზუსტებელი იქნება, შეიძლება ბერმა გაიგორო, თქვა თუ ერთი პროექტორი დევს, ერთი ვიდეო კამერა, ეს იმას ნიშნავს, რომ საკონფერენციო დარბაზი გამართულია და არის საჭურველი. ეს შესაძლებელია. ეს რა თქმა უნდა ასე არის, საკონფერენციო დარბაზში თავისი ასე ვთქვათ თითოეულ პირისთვის მიკროფონები, დინამიკები თუ აღჭურვილობა უნდა არსებობდეს, თუ ვთქვათ ონლაინ კონფერენცია ტარდება. და ამაზე ალბათ ჩვენ ცალკე გვექნება ასე ვთქვათ რეკომენდაცია, რომ დაცებულებას უნდა კონდეს ზოგადად მსგავსი ოთახი, სადაც შეიძლება დისტანციური ჩართვები განხორციელდეს. ეხლა მარტო ლეპტოპითაც შეიძლება ხო ადამიანი ჩაერთოს, მაგრამ როცა რაღაც საერთო კონფერენცია ხდება დისტანციურად, თქვათ ხუთი კაცი ჩვენ კოლეჯიდან, ხუთი სხვა კოლეჯიდან და ასე შემდეგ, უკვე სხვა ტიპის აპარატურა არის საჭირო, როგორიც აქვს თქვათ Cisco-ს თუ სხვა ბრენდებს ხო ისეთი.
Bătona, kitahvet. Da, sunt televizoare, bi, mătare. E bătona, specialuri, microfoane, cirdeva, specialuri, camera, cirdeva, romelic, im tot asma sau ureze, că te sfocusi greva. Are legat aparatura, romelic, specificuria sa conferenție, o tahevistus. Ia, am ascultat, sunt ce de mobilit. E bătona. Gadaval mașina am ziritat veghilebebze da camoțoebze, rats camoucuete, am cleușe de gebis tamușeabis dros, pirueli rats salion nici nu noani, s-ar modzule bule aparatura, da modzule bule operațiul sisteme bine, mai ales spisa obre, dar nu elează cveli procesore bine, s-ar Intel birua, siromelis camoi, că ne vada se. Și dar evit ahalgaz da ihuti atasot hasesar, da ahluit atizle sinandeli procesore, bia se zogert da se se vole vaši, gergi de camoi, că ne vorgi, că băieți an DDR, ori tipis operativul lui Messi, revebi, rats sacma sustia, da zuelia. Mozulevul laboratorului scamo, că ne va cargat mogese, ne va tra probleme mesina și apeneps, mi s-a mohoareba, s-a msire, s-a nam și omul este student de productivul lor, s-a monazem na ta cargo și riske, s-a arătat să vadă ea, în ce s-a udulat mușeau, s-a nam medrau operațiul sistemului tanan, s-a mohoare la programul tan. Da, tău îmi scrie, modulul operațiilor sisteme vis cam o geneva, am denime, da, să vă mulțumesc pentru cercii de igenes Windows Suite, da, mizezat mă mulțumesc pentru modulul tehnica, să vă igor am denime pasul, să dați mulțumesc pentru igor, interfacele simarti vis cam o igeneva în Windows Suite, asta îmi scrie, am cineva, să vă spun, vis tău nezdă, să te spun, să vă întâlnesc cu cei scaps, primul dintre ei să peuri vectorii am imartul, modulul operațiilor sisteme biscan, șeteau și vectorii, când s-a cutrebuit să am ransomware tipi șeteau, vista s-a cumat șiria informație vis ta și proa, da, cripto, da, se știu, de s-a cumat sud șete gheptan și eleva mi videt, în modulul tehnicii, sta modulul operațiilor sisteme bis. Cam o când aveți ședecat. Cam o zi, dar s-ați levat recomandații aris martivi, magram și s-ați levat și s-ați levat să acumulăm tuli igos. Banalul atunci, da, amo igos, profesiul ma s-a gândit la levat, dar se vor leva, modul de levat tehnica, mare evident. Și s-ați levat, cam o când aveți ignați, au levat proces și magram ara realuri să fie anuvi stros. Asta e ce ne-ați zis, recomandire voi lichneva, iar gheblu sa iată ce sau câte sunt practicit, ta, ți-l zic, anul ăla și minimul 100 centi, ane sau al droda, fire voi lebuti sueta ta, ariți cu tehnica asta, cu atât polo 80% sueti sperioci, muhtes, hali tehnicit, ce ane ați leba, ca sueti lida, amortize voi. Tehnicii sa sebe, regiunea gomadeva, modulul programul ozonului, o fost asta ca și revitața, ce mi-a zis, ara uitați ce întreba și ara naibi sababit, arună ca mai că nevoie de modulul operațiului sistemului, nu ișui atica mona clasi și sa-ți levele, e costul arsebo, traime specificuri, aparatura, romelic, manda mai în concretul operațiul sistemului, zboit hosta, emisii rugului, trubitri, alept, da, mașini tu ca mai că nevoie de modulul operațiului sistemului, sa programul, este în sfârșitul vreo și întreba și ce mi-a zrit, cam atleba a arunda condes modulului tehnologiei vis cam o gănevas. Și am de gândit, nici nu l-am lăsat că ara licențierea programului o zonă copă. Acă constatația mă fac te-a vizit oamenii, desktop ze Windows, vi are 70% licențierea bolii, holo, sau pise pachete, are 0,3% licențierea bolii. Se rog, trebuie licenții să achitriți. Și s-a zlevele cu Levi Sagani, o să-mi doresc să acum țvirii, am indo serveri licenzia, dar țhridan și de licenzii revoli serveri, ai seti, da? An arasora dar și oanele este informația, an aruți conștientul și mă desați colegii și cu echineva statită o taite specialiste, în șeho edra, aluat, tau sunt am șechit hoas, am indo serveri licenzii revoli, sunt acau și revit.
არალიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენება სამართლებრივი და ეთიკური პრობლემების გარდა ქმნის კარგად ცნობილია თქვენთვისაც უსაფრთხოების მიმართულებით რისკებს და ეზრდება მონაცემთა დაკარგვის რისკი გამოცდების დასაძლევად რეკომენდირებული გამოყენებული იქნას მხოლოდ პროგრამული ლიცენზირებული პროგრამული უზრუნველყოფა ხარჯების შემცირების მიზნით შესაძლებელია ფასიანი პროგრამული უზრუნველყოფის ჩანაცვლება უფასო ალტერნატივებით. ქსელის უსაფრთხოება, ქსელის უსაფრთხოებაზეც ვისაუბრეთ ჩვენ. გამოკითხვაში მონაწილე, კვლევაში მონაწილე 23 დაწესებულების 23% საერთოდ არანაირ ტექნოლოგიას არ იყენებს. ქსელზე არასანქცირებული წოდების თავიდან ასილების მიზნით, ასევე ადმინისტრაციის სტუდენტებისა და მისიონ კრიტიკალ მოწყობილობების ერთმანეთისგან იზოლირების მიზნით. ხოლო ზოგიერთ დაწესებულებაში ამ მიზნისთვის გამოიყენება ლოკალურად დაინსტალირებული აპლიკაციები. ქსელზე ღია დაშვება და ყველა მოწყობილობის ერთიან ქსელში, ერთიან ლოკალურ ქსელში გაერთიანება წარმოადგენს მნიშვნელოვან რისკს ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულებით და ჩვენი აზრით რეკომენდირებულია ქსელური ინფრასტრუქტურის ისე განვითარება და ისეთი მოწყობილობების გამოყენება, რომლითაც ეს პრობლემები იქნება მოგვარებული. ანუ სტუდენტის დაუშვათ ნოუთბუქი ან პლანშეტი ან მობილური ტელეფონი ვერ უნდა ახერხებდეს კომუნიკაციას აი ადმინისტრაციისთვის განკუთვნილ ქსელურ პრინტერზე, რომ რაღაცები იქ მაგალითად არ დაბეჭდოს ან დაუშვათ რაღაცა ასანა ყია ინფორმაციას ან შემთხვევით ცდომა არ მიიღოს. ქსელური ტრაფიკის ფილტრაცია და პრიორიტეტიზაცია. კვლევის შედეგებიდან ჩანს, რომ დაწესებულებების 30%-ში არ ხდება ქსელური ტრაფიკის ფილტრაცია და პრიორიტეტიზაცია. ფილტრაცია ხდება 57%-ში, ხოლო პრიორიტეტიზაცია ხდება დაახლოებით 14%-ში. ქსელურ რესურსებზე უმართავმა დაშვებამ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა ინტერნეტში ჩართვის სიჩქარე არც ისე მაღალია, ან ფართოზოლოვანი დაშვება ბევრ დაწესებულებას ერთდროულად განუცხადოდ არ აქვს, შესაძლებელია გამოიწვიოს კრიტიკულად მნიშვნელოვან ქსელურ რესურსებთან დაშვების შეზღუდვა ან საერთოდ შეუძლებლობა. მაგალითად, შესაძლებელია რამდენიმე სტუდენტი მეტროულად რო ჩაერთოს მაგალითად YouTube-ის ლაივში, თუ ვთქვათ არქის გამდარუნარიანობა საკმარისი არ არის, უბრალოდ გადაივსება არქი და უკვე პრობლემები შეიქმნება ამ მიმართულებით. ასეთი კი ისმის. ხო, ანუ თარო ჩავეკითხოთ, ანუ ეს მონაწილეები ვინც შეავსო, ხო აქ ყავს ჩვენ ლევან და კი ბატონო, ატარა აი თქვა რა რაღაცა საკითხი რომ არის, რომ თან რომ ინტერაქცია მეტი რო კონდეს, თქო ცუდი არ იქნებოდა ჩემი აზრით. კი ბატონო, მეც მაინტერესებს უკავშირი, თქვა რას ფიქრობენ ამ საკითხზე, რეალურია ეს პრობლემები არაზეც მე რაც მე გამოგვეთე და უშათ ესეთი ხო არა რა ქვია ძალიან შეიძლება მეც ვიტყვი ძალიან ფუტურისტული და რაღაცა ისეთ რაღაცაზე ხო არ ვსაუბროთ, ძალიან კარგი იქნება უკავშირი. არ არის ფუტურისტული რა არის კაცო, ანუ ეს რეალურია, მაგრამ ხო თუმცა კოლეჯებს ამჭირთ თქვა ინტერნეტის თქვა ისეთი შეშმიდვა, რომ თავისუფალი ტრაფიკი შეფოდეთ ამ კი ბატონო. ჩემთან მაგალითად ოზურგეთში მუშაობ პროფესიულში დაახლოებით 30 მეგაბიტია შეძენილი ტრაფიკი და რომ არ ხდებოდეს პრიორიტეტიზაცია და დარეზერვება ტრაფიკის, ფაქტიურად ხელმოებს დომენი იქნებოდა ჩვენთვის, აიც ისკოს ქსელური აკადემია, იქ ფოსტა და მსგავსი რაღაცა სერვისები იმას იზამდა, რა ქვია, ხელმოებს დომენი გახდებოდა, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი მოდის იმას დაუშვათ, არ არის იმის ინტერესში, რომ თქვა რაღაცა ეკონომიურად მოიხმაროს ის ტრაფიკი, არ აინტერესებს, ხო ჩართავს რაღაცებს, იწერს, ავი შესაძლებელი მუსიკები გადმოიწერო, რომ წავიდე სახლში რაღაცები ქნას ან ლაივში გავიდეს, ხო YouTube-ზე ჩართოს ლაივი და რაღაცა თავის მეგობრებს მოუყვეს, ხო ეს კოლეჯის ინტერნეტის რესურსების ისეთი რა არა ყაირათიანად გამოყენება გამოდის. პირველ რიგში აპარატურული ასე ვთქვათ უზრუნველყოფა რამდენად არის, ეგ არის მთავარი საკითხი. ანუ რამდენად აქვს აღჭურვილობა ვთქვათ IT სპეციალისტს, რომ მართოს ეს პროცესები, ხო? ანუ შესაბამისი ჩვენთან რომ დადგა მაგის კონკრეტული საჭიროება, აპარატურას გამოჩნდა. ანუ იქიდან.
კიდე მეორე მომენტი რა არის რომ თქვა დგას აპარატურა თქვა უბრალოდ კოლეჯებს აქვს თქვა ციხის აპარატურა აგერ მაგალითად ახალ ციხის კოლეჯს ხო მაგრამ თვითონ კი არა მართვის უფლება რომ ამას განაგებს ემისი ხო ემისი უზრუნველყოს ამის ამ აპარატურის მართვას და შესაბამისად რომ მსკონდეს უნარი და რაღაც არ ვიცი ის როგორ არის დარეგულირებული მაგრამ თვითონ ვერ ეხება ამდივა ეს ხო ესა კითხი ცოტა რთულად არის ასეთი კვესტიონები ჯარი ემისი მაგე ცისკო გამოიყენება VPN-ით კონკრეტულ მიმართულებებზე დასაკავშირებლად. მეც მე მგონი არაფერს არ აკეთებს ემისი. მაგეთი გადიან ინტერნეტში, მაგ დივაისით გადიან ინტერნეტში, გაიგე? ნამდვილად, ჩვენთან ას დგას მაგე, ოღონდ მხოლოდ iFlow MSG-ს მიმართულებით გადის VPN-ზე. არა, ლევან, არა, ჩვენს მოდუსაც ეგ გვაქვს. ემისის ინტერნეტი და რაც აქვს ემის პოლიტიკა უსაფრთხოების უბრალოდ იმავით. ემისის ინტერნეტი არა გაქვს, მაგრამ ემისი დივაისით გადიხარ ინტერნეტში ხო? ანუ ისე რომ ის როუტერი რომ გაიჩიო. ემისი არ არის ხო? ხელშეკრულება გვაქვს. არა, ემისი მე მგონი ამაზე თუ შენ გაქვს მათი უნარი არა, არა. როგორ გადმოგხდებს ამ ამისულებას? ანუ დავით, ესე იგი როგორ ხდება? ანუ თქვენ ამ Cisco-ს ან MicroDG-ს როუტერებს VPN-ით დაკავშირებული ხართ ემისთან და ემისის დატა ცენტრიდან გადიხართ ინტერნეტში ამას ამბო? კი, და 800-ს. აა, არა, არა, სადღაც არ არის მე მგონი. კი, აი, ამას ახსენე როგორც წერდები. არა, მართავს ის. აა, არა მგონია, ლადო, ნახე, ანუ სკოლები არის ამ პრინციპით ჩართული. ან საჯარო სკოლები. დადებული ინტერნეტის მომსახურებაზე. აჰა. და ინტერნეტი არ მუშაობს, არ რაღაცა მოხდა, რეკა ვენიში და ისინი აგვარებენ, თქვათ, მაგთის პრობლემაა თუ რაც არის შუალედური ხო არის? ანუ შუალედური ვინც არის პროვაიდერი ის უბრალოდ თავისი ფიზიკური ლინკი გაკავშირებს ემისის დატა ცენტრთან ისევე როგორც სკოლებს. კი ბატონო, ზუსტად ეგრე. ჩვენი კოლეჯი გამონაკლისი არის ამ შემთხვევაში უმრავლესი კოლეჯები მაგ პრინციპით არ გადის ინტერნეტში. უმრავლესი ჩვენც არა ვართ მასე. ხო, დამოუკიდებელი წყარო აქვს ინტერნეტის წყარო. თქვენ ხართ კი ბატონო ფილტრაციის ქვეშ. კი ბატონო. რატო გადაწყვიტეთ მასე იმან დავით? რატო გქოთ მასე მოწყობილი? შე მე არ გადამიწყვეტია წინა დირექტორმა, ანუ როგორ რაღაცა იცი? ხო. ვიყავი ჩაოლები რუსთავში არის კომპანია, მქონდა 100 მეგაბიტიანი ორი ინტერნეტი, ორი გაყვანილი და ვიყავი ზუსტად იმ აპარატურით VPN-ით დაკავშირებული, რომ იგი VFlow-ში შევსულიყავით და რაღაც. მე მოიწვა თვითონ სამინისტრომ ჩემ დონეზე არ გადაწყდა, დირექტორების დონეზე გავიც ვითხოვეს და ფულიც კი გამოუყვეს, ესე მითხა ძინა დირექტორმა, რომ ფულიც გამომიყვესო ამისთვის, იმიტომ რომ იქვიღდით 80 ლარს, ეხლა ვიხდით 800 ლარს. აა, შენერე ეკონომია რა გინდა? იდებენ მეორეში იდებენ რა, ერთ თემა გააზრდა. რა თქმა უნდა ხარჯები. ადე რა. ერთადერთი პლუსი რა. აი ამას ანუ რაც ნება მომწეს. ერთი ვარიანტია ელევანო, ანუ იმ როუტერამდე დადგეს რაღაცა დივაისი რომელიც კოლეჯი ექნება მაგის უნდა ისე მანამდე გაიფილტრება. ხო. მაგაზე გეთავაზე იმ ადი დივაისი უნდა მოიპოვოს კოლეჯმა თქვა კონტროლი. ანუ და ლადო მაგ როგორ ხდება, იცი? ემის დატა ცენტრში უღენია FortiGate. FortiGate კი არა, F5 Networks-ის სისტემა ქლიანად შეძენილი დატა ცენტრში და ცენტრალიზებულად აკეთებს მაგ ტრაფიკის მართვა. Cisco-ს როუტერი რაც უყენია, ეს უბრალოდ VPN კავშირ წევს ემისის დატა ცენტრამდე, всё, მეც არაფერს არ აკეთებს. აი, კი, ბოლოში ხდება ფილტრაცია. ბოლოში ხდება ფილტრაცია და ემის თვითონ ყავს ემისი თვითონ არ და რეგისტრირებული ინტერნეტ პროვაიდერი საბითუმოდ ყიდულობს ინტერნეტს კავკასუსისგან და ემისგან აქ ვანექსი რო იყო ახლა აღარ მახსოვს ვინ არის და საბითუმოდ ყიდულობს ინტერნეტს თავის დატა ცენტრში მიყავს. გასაგებია, ცოტა სხვაგან წავედით, ანუ ეგ ხო პრობლემას თქვათ ფილტრაციის პრობლემას. ფილტრაციის ინსტრუმენტი შეიძლება დააყენო ამ როუტერის ზემოთ ან როუტერის ქვემოთ. რა პრობლემა? ხო, რა, მაგრამ კი, შესაძლებელია, კი, რატომაც არ უბრალოდ. ხო, შეიძლება. ხო, შესაძლებელია, თან იმისი შესაძლებლობაც არის, რომ ემის თქვათ, რომ უთხრა, თუ თქვათ, რაიმე დაბლოკილი აქვს მას და შენ თქვათ, საქმიანობაში გჭირდება კონკრეტულად ერთი დაწესებულებისთვის წესის და დამატება, რომ თქვათ, ამისთვის იყოს დასაშვები, წესი შესაძლებელი უნდა იყოს. დიახ, დიახ. კონკრეტულად აი იმის საფრთხეზე გამიხსნეს წტომები კონკრეტულ აიდებზე.
კი ბატონ, შესაძლებელია მაგისი გაკეთება სხვა და ტექნიკურად აი ჩვენ რასაც ვამბობთ, ამ ფილტრაცია და ტრაფიკის პრიორიტეტიზაცია მიუხედავად მასეთი ჩართვისა ინტერნეტში მაინც შესაძლებელად მეჩვენება. სწორია, კი, ანუ შემდეგი შემდეგი საკითხი ან მოუწყობელი, ან ცუდად მოწყობილი სასერვერო ოთახებია, რაც მნიშვნელოვანი და ესეთი რა გამოწვე მოსაგვარებელია, ოღონდ მეორე რაღაცებთან იქნება დაკავშირებული, დიდი ალბათობით შეიძლება კოლეჯს ოთახიც არ დაურჩეს შესაბამისი, ან დაუშვათ მოუწყობელი იყოს. ყოველ შემთხვევაში, თუ ფიქრობთ ჩვენ ამ მიმართულებით წინსვლას და განვითარებას, პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს უნდა გაკეთდეს ნორმალურად მოწყობილი სასერვერო ოთახი თავისი გაგრილებით, თავისი საკომუნიკაციო მოწყობილობების დასალაგებელი რეკებით ან გენეტიკური სადგამებით და ამის შემდეგ უნდა ეგოს ამაზე ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ ტერეფანში და სამასწავლებლოში დადებული ნორმალური როუტერი და სვიჩი პირველივე თუ არა მეორე შეტევაზე იქ გახდება დამლაგებული მსხვერპლი. ია, ხანუ მან პრობლემა არის სერიოზული, UPS-ები არ არსებობს ფაქტიურად. ია, ეთანხმებით, UPS-ები სერიოზული პრობლემაა, კი ბატონო. საერთოდ და მნიშვნელოვანი პრობლემა არის, მთავარი პრობლემა, რასაც ჩვენ მოძველებულ ტექნიკას თქვა წავაწდით, რომ 70% უკვე მოძველებული ტექნიკაა და ჩვენ ვიცით, რომ ახალი სისტემები ძალიან ცუდად მუშაობს, ან ნელა, ან შეიძლება საერთოდ არ მუშაობს. აჰა. Windows-ი 10 მაგალითად ძველ აპარატურაზე, იმიტომ რომ ახალი თავის პროცესორებს მოითხოვს. მე და ამიტომ ნუ ფაქტიურად ახლა როცა სტანდარტში გიწერია და სასწავლო პროგრამებში რომ უნდა ასწავლო უახლესი Windows თქვა 7 და უახლესი ან 10 და უახლესი, მოდმევად შენც ბუნებრივად გიწევს ამ სტანდარტის მიხედვით თქვა დაკმაყოფილება, ხო, ამ სტანდარტის რომ კონდეს შესაბამისი აღჭურვილობა აპარატურა. ანუ რამდენიმე წელიწადში ერთხელ მაინც უნდა განახლდეს, მაგრამ სიმართლე გითხრა, ძალიან გაოცებული დავრჩი ეს B8000 და E5400 დღესაც რო გამოიყენება სასწავლო პროცესში და ადმინისტრაციაში, ჯერ ცოცხალის არ მეგონა, აი პროცესორები არა, თურმე ცოცხალი კი არა, აქტიურად გამოიყენება კიდევაც. მაგ პროცესორზე Windows-საც როგორ ჩაწერ ძალიან მიკვრის, ან როგორ მუშაობს ამ პროცესორებზე Windows 10. ვერ გეტყვი. ალბათ ვერ მუშაობს. ისე რა მაინც ვინ შეავსო კონკრეტულად ეს სახელმწიფო დაწესებულებაა, ანუ სამინისტროს ბალანსია. იმიტომ რომ ყოველთვის ხდება ხოლმე რაღაც გარკვეულ პერიოდში თვითონ ისინი გვაძლევენ ამა თინას ტექნიკას კომპიუტერებს, რომელიც არის თუ არ მოითხოვ, მაინც მოგცემენ. როგორ არის ცი, ჩვენ ჩემ დონეზე აწყდება, ან დირექტორების დონეზე ეკითხები რამდენი გინდათ. და ესე მე მეკითხებიან, რამდენი ცალი გვინდა და ასე შემდეგ. ანუ მე იმას ვამბობ, რომ აი მე ესე ძალადობა ხო არაა და თუ თქვა არ უგნები რომ მინდა ახალი ტექნიკა, ძალით ხო არ მოიტანებენ და ხო არ დაგაძალებენ, ამ ძალადობას ხო არ აქვს მაგ მიმართულებით ადგილი. ისენ ძალით არავინ არ შეიძლება. აა, გასაგები აწეული და ჯერ მეც მაქვს კომენტარი, მაგრამ უფრო საინტერესოა აი რა IT სპეციალისტებს მოусმინოთ და მე მეც ჩაგერთვები თქვენის ნებართვით. აი გიორგის დაუთმობ და მე პატარა იმასაც გეტყვით. არა, ამ ძველი კომპიუტერების პრობლემა ჩვენთანაც არის. კი მოაქვთ ხოლმე, მაგრამ აი მოითხოვეთ 50 კომპიუტერი ახალი. გავიდა ერთი წელი რაღაც ტრენინგის ტენდერი არ შედგა. გავიდა მეორე წელი რაღაც პრობლემა მოხდა, მესამე წელს მოვიდა ეს კომპიუტერები. აი ბატონო, მოვიდეს 50 კომპიუტერი, მე ცვეთაში მოდის, ამ 50-დან 15 გაფუჭდა. ამასობაში გავიდა კიდევ 2 წელი, მოითხოვეთ კიდევ ახალი. ისევ ისეთი პრობლემა. ანუ არ მოდის ესე ჩვენ როგორც გვინდა. ანუ ჩვენ მე ჩვენ არა გვაქვს ახლა ეს სელერონის პროცესორები, მაგრამ ჩვენც გვაქვს საკმაოდ ძველი. გვაქვს ჩვენ ძალიან ძველი რა გავს გიორგი. CPU-ა. პატრავთ ვერ გავიგე. სახელმწიფო კოლეჯიდან მზადდებით. დიახ, დიახ. არ სახელმწიფო. ლექსი, ხო? ლექსი, კი ბატონო. ო, სახელმწიფო კოლეჯებში ცოტა სხვანაირად არის, რა ვიცი, უზრუნველყოფს სამინისტრო როგორც წესი რაღაც პერიოდულობით. თუმცა ეხლა დიდი პაუზა გამოვიდა და მოძველებული არის. არსებული ტექნიკა არის ძალიან მოძველებული თანამედროვე პროგრამებთან მიმართებაში, ხო? Office-ი ან Windows ყველაზე მთავარი ეს არის, ხო? Office-ი ან Windows-ის
გამოყენება. Ისე ბატონო დიმა. Diah, მე ჩაგერთვებით ჩემს პატარა წოხილსაც მოგახსენებთ, ესე იგი ყველაზე ძველი რაც მახსენდება პროცესორი i3-ია მეოთხე თავობის თუ აფსებით ჩვენთან რომელსაც ლაბორატორიული სამუშაოებისთვის აი დაშლაწყობისთვის და სისტემების ინსტალაციისთვის იყენებენ ჩვენი სტუდენტები, მაგრამ ძალიან დიდი ტკივილი ჩვენი არის შესყიდვები მთელი ამ ხნის მანძილზე ყოველთვის მაქვს პრობლემა შესყიდვებთან. მიუხედავად იმისა, რომ ორნაირად მესმის ასე ვთქვათ შესყიდვების სამსახურის მუშაობა, ეს არის ერთი თუ არ ვწდები შემისწორეთ, სახელმწიფო ასე ვთქვათ დაწესებულებები ექცევიან კონსოლიდირებული ტენდერის ქვეშ და ასე ვთქვათ თავიანთი ინიციატივით ჩასატარებელი ტენდერების ქვეშ და რეალურად ყოველ წელს თუ არა ყოველ მეორე წელს მაინც ვასახელებთ ციფრს. Შემდეგ ერთიანად ხდება ამ კონსოლიდირებული ტენდერით რაღაც კომპიუტერების შესყიდვა და ჩვენი ციფრით, ასე ვთქვათ, მოგვაქვს ის კომპიუტერების რაოდენობა, რასაც დავასახელებთ, მაგრამ არის კიდე მეორე მომენტი, როდესაც უშუალოდ ჩვენ, ასე ვთქვათ, კლას გარეშე, როდესაც გვჭირდება განკვეული ტიპის სპეციფიკაციები, ანუ იმ მინიმუმზე მეტი სპეციფიკაციების მოთხოვნა, აი მაგალითად თუ არის კონსოლიდირებულში 4 გიგაბაიტი ან დავუშვათ 8 გიგაბაიტი, უფრო მეტი თუ გვჭირდება, რასაც ახლა ვახორციელებთ შესყიდვებს რეალურად შეგვიძლია მოვითხოვოთ, იმიტომ რომ უფრო ძლიერი და მძლავრი ჭირდება, ხო? შეგიძლიათ მოვითხოვოთ, მაგრამ მისი დასაბუთება არის თელი რიგი. აი, ჯოჯოხეთია ფაქტობრივად. სახელმწიფოში გამაგებს, სახელმწიფოში თანხმებას მოითხოვს და თელი ჯოჯოხეთია. ნახეთ როგორი მომენტია ახლა მაგ, ანუ ესე იგი პროფესიული კოლეჯი ჰორიზონტში ოზურგეთში 31 აუდიტორიაში რომ იდგეს კარგი კომპიუტერი საქართველოს თავრობა უნდა მიიღოს მაგაზე გადაწყვეტილება. ეე აბსურდია. თავრობის ხდომაზე უნდა გაიტანონ რომ ამ აუდიტორიას მიიწევთ ბატონო ეს კომპიუტერები. მაგრამ რა ვიცი ჩვენმა შესყიდვებმა შეძლო და რამდენიმე თავი მოსჭრა მაგველეშობს და დაამარცხა. დიახ, დიახ, ვცდილობ რაღაცნაირად და ვეხმარებით შესყიდვებს, რომ რაღაცნაირად გვერდი აუაროთ, მაგრამ იმდენად კარგად არის ეს ისინი, ასე ვთქვათ, ჯიშიანი გველეშაპია ეტყობა და ცოტა ისე. ხო, ну წელს კარგი პრეცედენტი მოხდა, არ ჩატარდა კონსოლიდირებული ტენდერი კომპიუტერების და ქაღალდის მიმართულებითაც და თავისუფალი იყვნენ საჯარო დაწესებულებები, მათ შორის კოლეჯები შესყიდვაში. აი კოლეგები შეიძლება ჩაგერთოთ? დიახ. კი ბატონო. აი ხა პრობლემა გამოიკვეთა თითქოს და ჩვენ ახლა მარტო იმისთვის ხო არა ვართ, ბუნებრივია სულისკვეთებით, რომ პრობლემის იდენტიფიცირებას უნდა მოყვეს შესაძლო გადაჭრის რაღაცა ვერსიების სცენარები და ასე შემდეგ. პირველი მე ბატონ ლევანს შევეკითხები, რომ აი როცა ანალიზი დააკეთეთ ლევან ბატონ. ბატონო, კომპიუტერული პარკის კუთხით შეგიძლია თქვა თუ არა არის ისეთი მდგომარეობა გამოიკვეთა ან იმასთან მიახლოებული, რომ შეიძლება სტანდარტის იმ ჩანაწერს, რომ IT ინფორმაციის ინფრასტრუქტურა ტექნოლოგიებს იმ შეესაბამებოდეს უნდა დაწესებულების პროცესებს და საკმარისი სათანადო პარამეტრების მქონე კომპიუტერების რაოდენობა არის თუ არა, აი ზღვართან ან ზღვარს ქვემოთ ვართ. ამის თქმის საშუალებას გვაძლევს ეს კითხვა რი? ზღვარს ქვემოთ. სხვას ქემო თუ არც მეგობრებო, მაშინ დგას საკითხი, რომ ავტორიზაციის სტანდარტებს არ ვაკმაყოფილებთ. აი ესე დგას საკითხი, ხო? ეს ხო არ არის რაღაცა IT სპეციალისტის შინაგანი წვენით გამოძახელი და ასე შემდეგ. ავტორიზაციის სტანდარტი ეს აბსოლუტურად გაზომვადი პარამეტრებია. და რასაც ვამბობ, ამ შემთხვევაში სრულიად აწმუნებული ვარ და პასუხს ვაგებ იმაზე, რომ თუ თქვა სწორად იქნა შეფსებული ეს კითხვარი, მაშინ ჩვენ ვართ კრიტიკული ზღვარის ქვემოთ. მაშინ ეს სახელმწიფო უწყება, რომელიც კურირებს სახელმწიფო დაწესებულებების შესყიდვების საკითხს, განსაკუთრებით ამ კუთხით, ჩვენ ამის ინიციატივა უნდა გავაკეთოთ, რომ ბიუროკრატიული ბარიერები ხელს უშლის სასწავლო დაწესებულებების ეფექტური საქმიანობის პროცესს. თუ ეს არის მიზეზი, თუ ის არის მიზეზი, რომ სათანადო დასაბუთება არ არის და მე ერთის მხრივ დაწესებულებებზე ეს გადმოვიტანდი იმ აქცენტს, რომ ეს რო იყოს როგორ სტანდარტია რეგულაციებში გაწერილი, რომ როგორ ხდება IT რისკების მართვა, როგორ ხდება იდენტიფიცირება პრობლემის, როგორ ხდება სამოქმედო გეგმის რეალისტური ისეთი პუნქტების გაწერა, მაშინ ეს იქნებოდა ის თვალსაზრისით, რომ მათ შორის ახალი პროგრამების დამატება რა IT გამოწვევების დაკმაყოფილებას
ai zulep, să nu programezi, dar n-ai la hoarari programezi din infrastructură. Ide ertii momentia, ramat ce mi caoțe va da caguireva, cam o ituia. Cam o viculie, buhalterebistvis instrucția, suetis, dar îți scuie și Pina asta ministris brzaneba, romulista stangice volia, rom, computerul, tehnicas, concretul, printere, scanere, stachi de ragasa, ori sam categoria, țilițat și unda, da, ericos, oții procenti cveta, da, mehuteț, liz, bolos, roța ceaieșua, exploatația și ichedan, mehuteț, liz, bolos, srula, da, amortizebula, dituleva, da, e, se are smisi, ceamoțeris, da, utilizații, s-a văzut. Ხუთი წელი უკვე ძალიან ბევრია, ეს შეიძლება 10 წლის წინ იყოს 5 წელი. არა, ახლანდელია. 2020 წლის ბრძანება, 2021 წლის ბრძანება არის ფინანსთა მინისტრის. Windows-ს ან Microsoft-ი ხიათ განებიდა. არა, მომისმინე ეს ანუ შეიძლება რა ის როგორ არის, იცი? მე ილევა და ხა. ხო. შეიძლება შეიძლება როგორ არის, საქონლის ღირებულება იყოს 1000 ლარი და 5 წელიწადში ის გახდება ნულოვანი, მაგრამ რაოდენობრივი, არა, რაოდენობრივი მატერიალურ ცვეთაზეა ეგ საუბარი და არა ფინანსურზე. არა, ლევან, ფინანსურზე არის. ფინანსურის არის. ანუ ჩვენ ინვენტარიზაციაში რო ვიღებთ მეც მონაწილეობას ხო იმაშვები და იქ ფაილი არის, სადაც გვაქვს ტექნიკა, რომელიც აი 5 წლის ინადელია, აი ეს სერვერი ტონები, მაგრამ ღირებულება 0. Ივან, დათო 0-ია ღირებულება, მაგრამ Cel cu arandu boria ta zute, slam de arsebul instrucție, se sahalie, oria ta zuzda, ertițlis, șemot gomaziarid, gamoțemul lui Zbzaneba. Ce gândi de gamu, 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 არსებობდეს კაცრად გაწერილი წესი, რომლის მიხედვითაც აი რაღაცა პერიოდის შემდეგ ტექნიკა უნდა ითვლებოდეს უკვე ამორტიზებულად. აი რა ვიცი, მურის კანონი შეგვიძლია ავიღოთ იმას საფუძვლად და დავდოთ, რომ 4 წელიწადში ერთხელ მინიმუმ 8 ჯერ უნდა გაძლიერდეს ტექნიკა და ჩვენ თუ შევინარჩუნეთ ახლა სამუზეუმო ექსპონატები დავდეთ კი ბატონო, განმოვითაროთ. არა, მაგაში სწორი ხოცეა, ბატონო, რაღაცები როგორ მშოვდა ადამიანები, მაგრამ Ai, ხელ კლიენტებზე 8 წელი ითვლება საერთოდ ზოგადად ასეთი მდგომარეობა, რა ვიცი. ტელეფონზე ხა, მობილურ ტელეფონზე ამდენი ფსოსის ხანძრება 3 წელიწადზე მეტი აქვს. გაჩნია რა ვიცი. ფანდრიან ნოკიას მაგალითად სიგდილამდე შეიძლება. რომელი გაცო? ფანდრიან ნოკია. აი, ისო რა, smartphone-ი არის 3-4 წელი, всё, მერე მორალურად ძონდება. მერე განახლებებს არ გამოდის კეთანხმები, კი? Მოგლე, კოლეგებო, ჩვენ ახლა ისეთ თემას შევეხიდეთ, რომელსაც ვერც ტრეინინგით, ვერც რაღაცა სწავლებით და რაღაცა სიმბოლოებით ვერ გავაუმჯობესებთ. ეს არის ფაქტობრივი მდგომარეობები და გადაწყვეტის გზებზე. აი, ლევანი თვითონაც ახსენა, რომ ბანალური ეს შეიძლება იყოს ჩანაცვლების ესე რეკომენდაციაო, მაგრამ მეორე მხრიდანაც მიუდგეთ. ჩემი ღმარწმენით, დაწესებულება, IT სპეციალისტი, ხარისხი სამსახური, ადმინისტრაცია ერთობლივად თუ შეიმუშავებს რეგულაციებს, დაწესებულების სტრატეგიულ და სამოქმედო გეგმებში ზუსტად და ეფექტურად ასახავს მათ შორის კომპიუტერული პარკის განახლების საჭიროებებს და ამას მიზნებში და სამოქმედო გეგმაში ასახავს, შედეგი დადგება. მათ შორის კარგი დასაბუთებით იმ თქვენს მიერ ნახსენებ ბიუროკრატიულ, რა ვიცი, აპარატებთან ან თუ კერძო კოლეჯებია მით უმეტეს
administrațiul imastan visat ce scheleți și feba gadați cu Asia tu ise, coila, tam hotevitro, camartuli, computerul, parkis, gareșe, standardis, modhovne, sotavi, davanebot, efecturi, sauleva, da, sauleva, smidinare, ovați, armă udgenelia, sakitri, dadga, metadre, șemaș potebeli, statistica guaps, ce s-a amșat, gadați cu atis, gzebze, unde au epicrot, da, nu. Ce mi-a zrit, set zanișnovani sa kitia, set sa. I se vim sa kitia, ho, batonovano, razet sau shift quit rom. IT specialisti unda, i post hareski sultrunul copis, proces și chartuli, anu erter. Nișnovani componentia. Auzile. Sari, cu amis auzile bloba, arțara pe se kitia bodin, IT specialist. Art standardii de hotam zgaus, cu adi internetii, cu ertirea, webgordii, cu adi internetii, webgordii, cu adi internetii, dar se vulleva smagra. Aha, standardii, uamreui modhovne vigaci, da, cu ID mimartul lebit. Și se va mișa, tu cu ID specialistii, chartuluba, care este uzrunul opis proces și da, standardii, dacă vă uleți, și zogată, autorizații standardii, e saris, auzilebeli tema, da? Și să vă amintesc că albat cele va să câștige de adgesro, asta cărca ul training e bine cele va o să ciro, să informații, tot cât ce credere bi. Concretul adcat, noi care este centrul ma, IT specialisteps, ras, culisăm să romeli gata standardis puncti, tot cât an cu standardi. Romeli ras culisăm, scho. Acă cele va vinți chartul iar iam procesi, ma metna cele va tici, smagram. Cu el IT specialist, ce n-am zis mai mult, tot cele va arci codes. Amitom, nișnalovanie ro, harishis, mimartulevis, harishis, camitarvis, romul centru, ce mi, atkvat, tchovot, andre, recomandacia, mivcet, ce mi, levidan, gamu dinare rom, garkoeuli sa informacio, șef pedrebi, amimartulevi, tu prometat ca aketus, șele bogui arsebuda gideva, stabili taestro gideva, sam șef pedrebi, smagram. Uprometi ari ca sa ketebeli am putrit, rom, snobieri, bamaldes. IT specialist, și da, se ve, administrația ma tunda ițode, sau direcția ma profesor tunda ițode, ramdena dinișnolovania, IT specialistis, chartuloba, care scrie uzunul oficial cu debit. Rom, IT specialist, ce e kitcon, roca computer scriduloben, roca router scriduloben, roca nebit computer, roca oba scriduloben, irvelul și ce e kitcon, IT specialist, rogori unda e kitosta, rana e, tam canvitare bizgegma, rot kitho. Canvitare bise gegmași, chartul, toaric neva, tavisi competențe bise parglepsi, IT specialisti, azers cargau, sertot este canvitare bise gegmași. Tavari bma amastanari, ho, tehnica stani, cola peri amastanari, dacă au și rebul. Hoda. Anu, es, ce înțunda au sa ho, sa recomandatio, sa eu sa bolo, document și rom. Cuela, proces și rat, dacă au și rebul, neva, care scrie sus, numai copastan. Chartul e os IT specialist. Da, mi-si competenții spargleși e osis monațile în proces. Ia, tu ce ai de batame, eu sunt gheta să merg absolut. La pe ce stau în matele de ghideu, ai cansa cu trebuie ca regiune pe care este problema. Tehnica asta ne-a stat internetis motode, internetis care sunt dacă au și regi. Prezentația și OS, să se dat, colegul ăsta în acumat, s-a ajutat și care tu ar trebui... 1 megabit spargleși. Oh, da, cu ce și colegii Clanci, orice întoarce și DSL tehnologii de interneti, țarii în din problema cu cineva, și ratarii este problema, da, nu, internetul este scape. Roman, ca și cu colegii? Ambro la Ursai. Titan Ambro la Ursai, tu s-o pe și asta. E Ambro la Ursai. Sfagan, rugura situația, sfaga regiunii și arbiți, mă gram. Mi-a zis, mi-a zis, optica, să cum ați parcat-o, da, taxelul, calakida, nu am eu, da, megabit, ormos, megabit, idul, ce am colegi, horizonte. S-a tras oras, ormos, da, atlara, tu ești, ta, fluitas. Ibatono, Homer Source, vin mesa, ta expoziție, sta fixire, pa ce în tangan, hibul, tenus, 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 tenus,
იმიტომ რომ ცოტა გადავაცილეთ საკმაოდ ჩვენ დღის წესრიგს. თემის აქტუალობიდან გამომდინარე დისკუსია ცოტა გავიგე. ხელა, ხელა მასშტაბის პრობლემები წარმოგვიჯარით. ჩართულობა აი სპეციალისტების და მათი გულწრფელისა, ბევრი რაღაცა ჩემთვის მოხაზე, მე კოლეგებო ერთად მიმოვიხილავთ, ბუნებრივია და კიდევ ალბათ შევაწუხებთ მეგობრებს გარკვეული ისინი რომ გამოიკვეთება, მაგრამ ეს ძალიან საინტერესოა უშუალოდ როცა ვგებულობ და ძალიან მადლობა ყველას ეს ჩართულობისთვის. კიდევ ერთხელ მადლობა, კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემს თხოვნას, ვისაც არ აქვს და გამორჩაა კითხვარი, მე შევეცდები თავიდან გადმოგიგზავნოთ ყველა ეს კითხვარი, რომელიც ჩვენ ამ ეტაპისთვის გვაქვს და შესაბამისმა პირებმა გთხოვთ რომ შეახსოთ რომ კონდეს დეტალური ინფორმაცია საერთო სურათთან დაკავშირებით. დღევანდელ დღეს ამითი ალბათ დავასრულეთ, თუ გოგს ვინმე შეძლოს გამოთქვის სურვილი და კიდევ ერთხელ ალბათ შეგაწუხებთ ის სპეციალისტებს კონკრეტულ საკითხებზე, თქვათ რეკომენდაციებთან დაკავშირებით, რამდენად მისაღები იქნება და რამდენად რეალისტური იქნება ჩვენს მიერ და ექსპერტების მიერ წარმოდგენილი სარეკომენდაციო გეგმები. და ერთ საერთო შეხვედრას შემდეგ კიდე სხვა თანამშრომლებთან ერთად უფრო მასშტაბურს გავაკეთებთ მოგვიანებით. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას გამოყოფილი დროისთვის. ვიცი რომ ყველა განსაკუთრებით IT სპეციალისტებს დაძაბული რეჟიმი აქვს. პროფესიული მიმართულებით ზოგი საკითხს წარმართავს და ასე შემდეგ. მადლობა გამოყოფილი დროისთვის. და იმედი მაქვს თქვენი მხარდაჭერის მომავალშიც მაილებზე შეგეხმიანებით და რეგული აქტივობებთან დაკავშირებით რომ იქნებით ჩართულები. მადლობა ყველა. მადლობა. მადლობა ძალიან დიდი. კარგად გზანდებოდეთ. რაფა ამის მადლობა.